მადლობის. დღეს 14 თებერვალია. მე გიორგი საკაძე ვარ, საქმიანი დილა TV Pirveli-ზე შეგიძლიათ გვიყუროთ ყველა სოციალური ქსელით, განსაკუთრებით მათ, ვინც საქართველოს ფარგლებს გარეთ არის. საქართველოსთან სხვა ქვეყნებში სამუშაოდ წასული ადამიანების რიცხვი კი საკმაოდ დიდია. 2015 წლის მარტის არაოფიციალური მონაცემებით საზღვარგარეთ მცხოვრები საქართველოს მოქალაქეების რაოდენობა დაახლოებით 1.607.000 ადამიანს შეადგენდა. საქართველოს მოსახლეობის დაახლოებით მე-100-ზეა საუბარი, რომელიც საზღვარგარეთ დასაქმებულთა სამუშაო უმეტეს შემთხვევაში დაბალკვალიფიციური, ხოლო სამუშაო პირობები კი საკმაოდ მძიმე. ამის მიუხედავად ქართველების უმეტესობისთვის საზღვარგარეთ დროებით მუშაობა კვლავ სასურველ შესაძლებლობად აღიქმება და აი ამ ანალიზის შედეგად გამოვლინდა რეგიონის მოსახლეობისთვის დროებით სამუშაოდ სასურველი ქვეყნებიც. მოკლედ 5 ფავორიტ ქვეყანას შორის არის ამერიკის შეერთებული შტატები, რუსეთი, გერმანია, დიდი ბრიტანეთი და საფრანგეთი. ქართველები რესპონდენტებიდან, რომლებსაც საზღვარგარეთ დროებით მუშაობა ასურთ, ყველაზე მეტი, შეერთებულ შტატებს ასახელებს, 18% სასურველ ქვეყნად. დიდ ნაწილს სურს მუშაობა გერმანიაშიც, საუბარია 15%-ზე. რუსეთი ქართველების ფავორიტ 5 ქვეყანას შორის არის, თუმცა მეხუთე ადგილზეა და იმ ქვეყნებს შორის ქართველებისთვის შედარებით ნაკლებად სასურველი ადგილია სამუშაოდ, საუბარია 7%-ზე. მოკლედ, სომხების საკმაოდ საინტერესო არის რეგიონის ქვეყნიდან გამომდინარე. სომხების იმ ნაწილისთვის, რომელსაც სხვა ქვეყანაში მუშაობის სურვილი აქვს, ფავორიტი ქვეყანა არის რუსეთი. 23%-ს ჩვენი მეზობელი სომხებისა სურთ, რომ იმუშაონ რუსეთს. ნაწილისთვის შეერთებული შტატებია მიმზიდველი დროებითი სამსახურისთვის, 18%-ზეა სადღაც საუბარი და აღსანიშნავია, რომ თურქეთი მხოლოდ აზერბაიჯანელი რესპონდენტებისთვის არის სამუშაოდ განსაკუთრებულად მიმზიდველი ქვეყანა და საუბარია 26%-ზე აზერბაიჯანელების. აი აზერბაიჯანელების 14% სურს, რომ იმუშაოს დროებით თუნდაც რუსეთში და 12% სხვათა შორის კვლავ გერმანიას უმიზნებს. მიუხედავად ამისა, რომ ქართველების უმრავლესობამ საზღვარგარეთ მუშაობის სურვილი გამოთქვა, როგორც აღმოჩნდა რეგიონის ქვეყნებთან შედარებით, მათ ყველაზე ნაკლებად სურთ სხვა ქვეყანაში მუშაობა, ქართველებს. საუბარია 36%-ზე, ასეთი ერთგული მამულიშვილები უყავართ გამჩენს. ამასობაში კი დასავლეთ საქართველოში ნარინჯისფერი თველი დასრულდა, როგორც ციტრუსის შტაბში ანგრევად ციტრუსების BMG-ს განუცხადეს, ბოლო მონაცემებით ექსპორტზე 13.569 ტონა მანდარინი გავიდა, რაც 6.213 ტონით შემცირებული მაჩვენებელია 2016 წელთან შედარებით. გადამამუშავებელმა საწარმოებმა მიმდინარე სეზონზე 8.320 ტონა არასტანდარტული მანდარინი გადაამუშავეს, რაც 6.580 ტონით ჩამორჩება 2016 წლის მაჩვენებელს. მოდი გადავხედოთ 2017 წლის საექსპორტო ბაზრების ხუთეულსაც, აქაც ერთგვარი რეიტინგი. აი ნახეთ, აზერბაიჯანი არის პირველ ადგილზე 34.075 ტონით, მეორე ადგილს იკავებს რუსეთის ფედერაცია 15.222 ტონით, სომხეთი 2445 ტონა, უკრაინა და ყაზახეთი. ყაზახეთში სულ 153 ტონა გავიდა, მაგრამ აი უკრაინამ კი 5122 ტონაზე არათუ კონტრაქტები გააკეთა, არამედ მიიღო ქართული ციტრუსი. ციტრუსის მცირე ნაწილის ექსპორტი ასევე განხორციელდა ყატარში, ლიტვასა, პოლონეთში და უზბეკეთში და ასევე საუბარია ძალიან მცირე მოცულობაზე ბელორუსეთში. ეთქმა იმდენად მცირეა, რომ აღნიშნვის ღირსადაც არ ღირს. მთლიანობაში ჯამში გადავხედოთ ციტრუსებიან ყველაფრიანად მოდი ვაჭრობის დინამიკას 2018 წლის იანვარში საქართველოში საქონლის საგარეო სავაჭრო ბრუნვა აქ ცხადია არადეკლარირებული ვაჭრობის გარეშე არის საუბარი 815 მილიონზე მეტი შეადგინა სადია დოლარზეა საუბარი, რაც წინა წლის შესაბამისი პერიოდის მაჩვენებელზე 20%-ზე მეტი არის. სტატისტიკის სამსახურის ინფორმაციით, აქედან ექსპორტი 222 მილიონზე დოლარზე მეტი იყო, ეს სხვათა შორის 25%-ით მეტია გასულ წელთან შედარებით, ხოლო იმპორტი 593.600.000 ეს მატება აქ 18%-იანია. უარყოფითმა სავაჭრო ბალანსმა 2018
18 წლის იანვარში $371 შეადგინა და საგარეო სავაჭრო ბრუნვის 45.5%. ასევე საქსტატის განახლებულ მონაცემებს ბიზნეს სიახლეებშიც არ მოგაკლებთ და ამდენ ციფრ რიცხვებში და სტატისტიკებში რამდენიმე წამით სულ რაღაც ამოსასუნთქად, მოდი მოკლე ანონსი ვნახოთ, ვინ იქნებიან დღევანდელი საქმიანი დილის სტუმრები რეკ-ტაიმის ფონზე. 14 თებერვალს დილას საქმიანად იწყებენ მაიკლ არეთსი, ივა ჭყონია და კახა აცანელიძე. საზა აფაშიძის და ბექა ბაციკაძის სტუმარი სერგი კაპანაძეა. მასპინძლობთ გიორგი კობეშავიძეს, მონიკა დორადოს, შორენა ლორთქიფანიძეს, ნინო ზამბახიძეს და ვახუშტი მენაბდეს. დილა საქმიანია TV პირონზე. სიახლე მედია ბაზარზე ან იდეაში საფინანსოზეც არის ის, რომ გარდა იმისა, რომ VTB ბანკმა სრულად შეცვალა სამეთვალყურეო საბჭო თავის თავმჯდომარიანად, ფაქტია მარკეტინგისა და PR-ის სამსახურის ხელმძღვანელიც ვერ შეინარჩუნა. წლების განმავლობაში ამ ბანკის, ამ სამსახურის ხელმძღვანელი გია ბარკალაია ტელეკომპანია იმედის კომერციულ დირექტორად გადავიდა. მე ვულოცავ გიას და წარმატებებს უსურვებ საკმაოდ დიდი გამოწვევებილის წინ და ეს იმ ფონზე, რომ წელს ტელეკომპანია იმედი დამოუკიდებლად გაყიდის რეკლამას. დამოუკიდებლად რა? ტელეკომპანია იმედი რამდენიმე მედია აქტივით არის რეალურად წარმოდგენილი ბაზარზე და მათ შორის არის რადიო იმედი, ტელეკომპანიები GDS და Maestro. ეს უკანასკნელიც ბოლო რამდენიმე თვეა უკვე 24 საათიან რეჟიმში, საინფორმაციო რეჟიმში M-News-ის სახელით მაუწყებლობს ეთერში. გუშინ Maestro-ს დაბადების დღე იყო და იქ მყოფ ჩემს რამდენიმე კოლეგას ვულოცავ Maestro-ს დაბადების დღეს, ასევე Maestro-ს დაბადების დღეს ვულოცავ მის დამფუძნებლებს. სიახლეა საგამომცემლო მედია ბაზარზეც კიდევ ერთი მსოფლიოში აღიარებული ბრენდი დაიმკვიდრებს თავს გაზაფხულიდან საქართველოში. გიორგი შარაშიძემ Georgia Today-ის გამომცემლმა რამდენიმე დღის წინ დაანონსა ჟურნალ ანტრეპრენეურის შემოსვლა. უდაოდ დიდი ამბავია და მნიშვნელოვანი, მინდა განსაკუთრებული წარმატება უსურვო გიორგის, ენერგიულ უნარიან ადამიანს და წარმატებები ქართულ ანტრეპრენერს. იმედია ამ გამოცემის ბაზარზე ყოფნა იქნება დამატებითი ინსპირაცია ქართული ბიზნეს საზოგადოებისთვის, მაქსიმალური გამჭვირვალობისკენ და საზოგადოებასთან კომუნიკაციასკენ. მოკლედ, წარმატებები გიორგი შარაშიძეს და მის გუნდს და ქართულ ანტრეპრენერს. ახალ ჟურნალს ჩვენ ჯერჯერობით არ ვგეგმავ, თუმცა სიახლეებს BMG რომ არ მოგაკლდებთ ამას სამწლიანი ისტორიის განმავლობაში მე მგონი უკვე შეეგუეთ, ხო და კიდევ ერთი წონიანი სიახლე გვაქვს რა. ერთ მძიმე კაცს ვიმატებთ, ოქროს კაცია, მაგრამ მძიმეა. მოკლედ BMG ტაბულასთან ერთად მძიმე კაცის ტრანსლირებას იწყებს TV Pirveli-ზე. ესე გადავწყვიტეთ. ყოველ შაბათ-კვირას საღამოს 10-ის ნახევარზე დავით კოვზირიძის საავტორო ტელეპროექტი მძიმე კაცთან ერთად, სწორედ ჩვენი გუნდის BMG-ის წარდგინებით იქნება და უბრუნდება სატელევიზიო სივრცეს და ეს სატელევიზიო სივრცე იქნება სწორედ TV Pirveli. Blitz ინტერვიუს ფორმატის ток-შოუს სტუმრები ისევ მრავალფეროვანი იქნება, ასევე სხვადასხვა პროფესიის შეხედულების და ღირებულებების ადამიანები, რომლებიც ავიცი 17 თებერვლიდან ინტერნეტ მომხმარებლებთან ერთად ასევე ტელემაყურებლების წინაშე წარსდგებიან და შეეცდებიან კოზირას ბევრისთვის უხერხულ კითხვებს მოხერხებულად უპასუხონ. უცვლელი რჩება გადაცემის მიზანი საზოგადოებამ უფრო ახლოს და სხვადასხვა კუთხიდან წარუდგინოს მათთვის საინტერესო სტუმრები და რა თქმა უნდა კიდევ უფრო ხშირად ვიდრე აქამდე საქმიანი წლების წარმომადგენლები. მე მინდა წარმატება უსურვო მძიმე კაცს, დავით კოვზირიძეს, ტაბულას და BMG-ს.
ცხადია სატელევიზიო ფორმატის გარდა გადაცემა ჩვეულებრივ დაიდება ტაბულას ვებგვერდზე tabula.g და აიტვირთება ტაბულასა და გადაცემის მძიმე კაცთან Facebook გვერდებზე. აქ ცვლილება არანაირი არ არის. კიდე ამბავი რომ საქართველოში არაფერი შეუძენია არც აპირებს, მაგრამ აი ევროპაში კი წასდათ ხელი და დაერიან მედია აქტივებს. Forbes-მა 12 თებერვალს დაადასტურა ბრიტანული ავტორიტეტული ონლაინ ბიზნეს გამოცემის The Memos შეძენა, ნასყიდობის თანხა არ სახელდება. Forbes-ი ადასტურებს, რომ The Memos შეძენა არის კომპანიის სტრატეგიის ნაწილი, რათა უფრო დამაჯერებლად იყოს წარმოდგენილი ევროპულ ბაზარზე და მეტი ევროპული კონტენტი ვიხილოთ Forbes.com-ზე. Forbes-ი ადასტურებს თავის სურვილს მომავალშიც გააგრძელოს მედია შესყიდვები, მისთვის ღირებული აქტივებისა ევროპის მასშტაბით და აი რა ბედნიერებაა, რომ ჩვენ ვერ გვიყიდიან. ჩვენი საშუალებით კიდევ გაიფართონ რეგიონალური დაფარვა. აქაც საკმარისზე მეტად ვყავართ წარმოდგენილი წარმატებები Forbes, წარმატებები მის ევროპულ მედია ექსპანსიას. The Memo ნამდვილად სოლიდური შენაძენია და მნიშვნელოვანიც. და აი სადმოვა იმ შენაძენთან, რომელიც მე მაქვს BMG-ის გუნდის სახით და მისი კაშკაშა წარმომადგენელი კვლავ ჩემთან ერთად არის. აგერ ანათებს პერიოდულად ყურში რაღაც ესმის, რასაც უგვარებს დავით ქართველიშვილი, მაგრამ მე ვსაუბრობ ანა ლაპიაშვილზე, ანა დილა მშვიდობის. მშვიდობის გიორგი. თემას გავაგზავნებ, ოღონდ Forbes-თან კავშირში არ არის, მაგრამ პეკინის გამზირზე ტანზაცვლის მაღაზია პრომოდი დაიხურა. პეკინის 5 ნომერში ფართი, სადაც აქამდე მაღაზია ფუნქციონირებდა, ახლა ქირავდება. ადგილი შეიცვალა ქალის თეთრეულის მაღაზია ეტამაც და ორსეიმაც უკვე მის გვერდით გადავიდა. ეს მაღაზია ედრესის ჯგუფის მართვაში იყო, მიზეზი კი სავარაუდოდ პეკინის გაცალმხრივება გახდა, რადგან როგორც მოვაჭრეები ამბობენ, მყიდველების რიცხვმა იკლო. სხვათა შორის პეკინის გამზირზე უძრავი ქონების ფასი შემცირებულია. პეკინის გამზირზე კომერციული უძრავი ქონების იჯარის ფასი 2017 წელს წინა წელთან შედარებით 9%-ით, ხოლო ფართების ვაკანტურობა კი 7%-ით შემცირდა. სტატისტიკას Colliers International Georgia ავრცელებს და შესაბამისად ჩვენც მათ მონაცემებს ვუყურებთ. პრომოდი დაიხურა, სხვა გაიხსნება და იმედია პეკინის გამზირსაც ეშველება და ვიდრე ეს მოხდება მანამდე საქართველოს შეიარაღებული ძალების პირად შემადგენლობას ფეხსაცმელს თურქეთში შეუკერავენ. თავდაცვის სამინისტრომ თურქულ კომპანია იაკოპოგლუსთან ხელშეკრულება უკვე გააფორმა. ხელშეკრულების მიხედვით თურქულმა კომპანიამ 22500 წყვილი მაღალყელიანი ფეხსაცმელი უნდა შეკეროს, შეკვეთის საერთო ღირებულება $832,500-ია. აღსანიშნავია, რომ შეიარაღებულ ძალებზე გაცემულ მაღალყელიან ფეხსაცმელებს ვადა 2017 წლის ბოლოს ამოეწურა. გასულ წელს ფეხსაცმელების შეძენაზე გამოცხადებული ტენდერი კი ჩაიშალა, ამიტომ შეიარაღებულ ძალებს მოუწიათ დაჩქარებული წესით კომპანიის შერჩევა და ხელშეკრულების გაფორმება. თურქულმა კომპანიამაც იჩქარა, შერჩევა თანამშრომლებთან გამოკითხვის წესით მოხდა და 22500 წყვილი მაღალყელიანი ფეხსაცმელი მოკლედ თურქებმა დაადასტურეს ხელშეკრულებით, რომ აპრილის ბოლომდე ეს 22500 წყვილი აი ესეთი მაღალყელიანი ფეხსაცმელისა, ქალბატონებო და ბატონებო, ჩვენს ოქროს ბიჭებს, ქართულ ჯარისკაცებს, ქართულ ჯარს, ქართულ არმიას აპრილის ბოლომდე ადგილზე ექნება. მე ისე უძრავ ქონებასთან დაკავშირებული ინფორმაცია მაქვს, გიორგი, ოღონდ საქართველოს პარტნიორებს გავცდი, ასობით ათასმა ბრიტანელმა ერთ დღესაც მოულოდნელად აღმოაჩინა, რომ მილიონერია. ვისურვებდი, რომ ასეთი ამბები საქართველოდანაც ყოფილიყო. ამ აღმოჩენაში მათ უძრავი ქონების რეალიზაციის ბრიტანული საიტი Zoopla დაეხმარა. კომპანიამ კვლევა ჩაატარა და სპეციალური კალკულატორი შექმნა, რომელთაც ბრიტანეთში მოქალაქეები მათ საკუთრებაში არსებული უძრავი ქონების ღირებულებას განსაზღვრავენ. Zoopla-ს კვლევა აჩვენებს, რომ დიდ ბრიტანეთში 768,000 ბინის ან სახლის ღირებულება 1 მილიონ ფუნტს აღემატება. ყველაზე მეტი ძვირადღირებული უძრავი ქონების მფლობელები კი, რა თქმა უნდა, ლონდონში არიან. ალბათ ბევრისთვის ცნობილია ფასი უძრავი ქონებისა ლონდონში რამდენად მაღალია. ბრიტანეთის დედაქალაქში 1 მილიონ ფუნტზე მეტი ღირებულების 430,000-ზე მეტი სახლია. ამასთან 2016 წლის აგვისტოდან ამ ტიპის სახლების რაოდენობა 23%-ით არის გაზრდილი. ყველაზე ძვირადღირებული რაიონი კი ვესტმინსტერია. ხუთეულში შედის კენსინგტონი და ჩელსიც. ასევე ჰამერსმიტი და ვანდსვორტი, ასევე კამდენი და მოკლედ ხუთეული საკმაოდ წარმომადგენლობითია. მოკლედ
რაღაცა სადღაც იხურება, მაგრამ აი სამეზობლოში გახსნაზე ვერ თანხმდებიან და ანა ამბავი უნდა მოგიყვა, რომელიც ახლა განსაკუთრებით თემურ ჭყონიას დააინტერესებს, როგორც პირდაპირ ასევე გადატანითი მნიშვნელობით. მაკდონალდს ერევანში ერთ-ერთ ცენტრალურ მოედანზე რესტორნის გახსნა სურს, ეს ყველა მიცით. თემურ ჭყონიას ეს არაერთხელ დაუდასტურებია და მათ შორის საქმიანი დილის პირდაპირ ეთერში, მაგრამ ამ ფაქტს მოწინააღმდეგეები ყავს. და ისიც სიმეონიჩი ყურადღებით სომხეთის სურსათის სააგენტოს დირექტორის დავით პიპოიანის თქმით სომხური სწრაფი კვების კერძები ბევრად უფრო კარგია ვიდრე უცხოური კვების რესტორნების ქსელის პროდუქტი. მისი თქმით ერთ-ერთი მთავარი პრობლემა ის არის, რომ მაკდონალდსის რესტორნის კულინარს პროდუქტის მომზადების პროცესში ვერ გააკონტროლებენ. პიპოიანმა უცხოური სწრაფი კვების უარყოფით მხარეებზეც ილაპარაკა, თქვა, რომ ნახევარ ფაბრიკატებს სხვადასხვა დანამატი აქვთ და რომ მათი მომზადება ძალიან სწრაფად არის შესაძლებელი. ამასთან დასძინა, რომ მაკდონალდს ადგილობრივ ბაზარზე წარმოდგენილი რესტორნებისთვის უარყოფითი ეფექტი ექნება. გარდა ამისა, პიპოიანის თქმით, მაკდონალდსის საკვები ეროვნულ კერძსაც დაარტყავს. მისი განმარტებით, ქაბაბი ბევრად უფრო ჯანსაღი საკვებია. სათარის ლოგიკა. ანუ ორგვარი ლოგიკა არის. ერთი ის რომ უკეთესი ეროვნული, მაგრამ მაინც ფიქრობენ რომ ისეთი მაღალი იქნება. არა, უნდა შევიდეთ ჩვენ. აუცილებელია რომ ყველაფერს გავაკეთებ, რომ ჩვენი მაკდონალდსი გაჩნდეს ცენტრალურ მოედანზე. ერევნისა. თემურ ჭყონიას თუ შეიცვლის, მას ეგრეთ გადაიფიქრა, რომ შესულიყო სწორედ ამ ბაზარზე. ნახოთ, ყველაფერი წინ გვაქვს დარწმუნებულობა, რომ ამ ბიზნეს განვითარების გეგმები კიდევ უფრო ფართო აქვს. გიორგი, ჯერ მაკდონალდს გახსნასთან დაკავშირებულ ამ გაუგებრობას არ ვაგვარებთ, მაგრამ ინტერნეტობის პრობლემა შესაძლოა ძალიან მალე გაქრეს. მე ვერ ვეშვები SpaceX და ილონ მასკ მთელი დედამიწისთვის მაღალი ხარისხის ინტერნეტის მიწოდებას კოსმოსიდან გეგმავენ და შესაბამისად ვერც ეს ამბავი გამოგვჩებოდა. 3 წელია ილონ მასკის კომპანია SpaceX-ი ამ პროექტზე მუშაობს. კოსმოსში ტესლას მანქანის გაშვების შემდეგ კი კომპანიამ ძალიან მალევე გამოაცხადა, რომ 17 თებერვალს დედამიწის ორბიტაზე პირველ სატელიტსაც გაუშვებენ. მიკროსატ 2A და 2B შემოწმება წარმატებით უკვე გატარებული არის და კალიფორნიის აერობაზიდან მათი ორბიტაზე რაკეტა Falcon 9-სკენ წაიღებს უკვე გეს. 2017 წელს კომპანიის ვიცე-პრეზიდენტმა თქვა, რომ პროექტის ფარგლებში პროტოტიპების საცდელი გაშვება 2018 წელს შედგებოდა და აი ვიღებს შედეგსაც. პირველი სატელიტი კი 2019 წლიდან უკვე ამოქმედება. გეგმის მიხედვით 2024 წლისათვის პროექტი უკვე სრული დატვირთვით იმუშავებს. SpaceX-ის ორბიტაზე 4425 სატელიტი უნდა გაეშვას. ამჟამად დედამიწის გარშემო ისე გეტყვით, რომ სულ 1500-მდე სატელიტი დაფრინავს და მას შემდეგ რაც მხოლოდ SpaceX 4000-ზე მეტი სატელიტი ეყოლება, როგორც ამ კომპანიის წარმომადგენლები ამბობენ, შეძლებენ, რომ მთელი დედამიწა უფასო Wi-Fi-ით აღჭურონ. ანა ვერ ეშვება ილონ მასკს და ტესლას. მე კი ცოტა ამ კვირაში დააკვირდებოდით, რომ იაპონურ აზიურმა თემატიკამ ჩამithრია. გოგა მელიქიძემაც ძალიან ამიყვა მხარი აზიურ ბაზრებთან დაკავშირებით და კიდევ ერთი ამბავი იაპონურმა კომპანიამ Sumitomo Forestry ჯერ კიდევ გასულ წელს გააკეთა მეგობრებო განცხადება, რომ ტოკიოში 70 სართულიანი ხის სათამბჯენის აშენებას გეგმავს. მიმდინარე კვირაში კომპანიამ უჩვეულო ნაგებობის მშენებლობის დეტალური გეგმა წარმოადგინა, ამას წერს Nikkei Asian Review და წინასწარი გათვლებით იაპონური კომპანია ხის სათამბჯენის ასაშენებლად $5.5 მილიარდ დახარჯავს და 185,000 კუბურ მეტრ ხის სამშენებლო მასალას გამოიყენებს. 350 მეტრი სიმაღლის სათამბჯენი, მსოფლიოში პირველი 70 სართულიანი ხის ნაგებობა იქნება. ამჟამად იაპონიაში ხის სახლების მაქსიმალური სიმაღლე 7 სართულს არ აღემატება, ამიტომ ავტორების აზრით პროექტი თავისთავად უნიკალური იქნება. სათამბჯენის კონსტრუქცია ცხადია ფოლადის კარკასით გამაგდება, რაც მას საშუალებას მისცემს, რომ მიწისძვრას გაუძლოს. შენობის საერთო ფართობი 450,000 კვადრატულ მეტრზეა გათვლილი, სადაც ოფისების, სასტუმროები, ბინები განთავსდება. გათვლების მიხედვით უყურებთ კიდეც კადრში, უნიკალური სათამბჯენის მშენებლობაში დახარჯული მასალები საკმარისი იქნებოდა, არ გითხრათ, 8000 სტანდარტული ხის სახლის ასაშენებლად.
70 სართულიანი ხის სათამჯენი მშენებლობის დასრულება 2051 წლისთვის იგეგმება და ამბობენ რომ ქართული სადაზღვევო კომპანია იქნება მისი დამზღვევი და ხანძარსაწინააღმდეგოებზეც ქართველები იზრუნებენ, აი ესე. ასეთ სათამჯენებს საქართველოში რომ მოვესწროთ, თუ იცით რა არის საჭირო. აბსოლუტურად სწორია ამ ქვეყნის მოსახლეობის სასწრაფოდ და რაც შეიძლება მეტი მდიდარი გამდიდრება და შეძლებული და უნარიანი ადამიანები, სხვა შორის ანა მოისაკლისა, ქართულ მილიონებზე მინდაო ინფორმაციაო და აგერ ეგ მოახერხა GBC-მ და ყოჩახმად. მილიონების შესახებ სტატისტიკა GBC-მ შემოსავლების სამსახურიდან გამოითხოვა. 1 მილიონ ლარზე მეტი შემოსავალი 2017 წელს 298-მა ფიზიკურმა პირმა მიიღო. მათი რაოდენობა, რომელთა შემოსავალი 1-დან 5 მილიონამდე დიაპაზონშია, 2016 წელთან შედარებით არ შეცვლილა. თუმცა კლებაა უფრო მდიდართა შორის 5 მილიონი და მეტი შემოსავალი 2017 წელს მხოლოდ 24 ფიზიკურ პირს აქვს მიღებული და დეკლარირებული შესაბამისად. 2016 წელს ასეთი 26 პირი იყო. ცხადია, ქართველი მილიონერების შესახებ საჯარო თითქმის არაფერი არ არის. წარმოდგენილი მონაცემებით არც იმ პირებს მოიცავს, რომლებსაც შესაძლოა წლიური მილიონის შემოსავალი არ უფიქსირდება. თუმცა რამდენიმე მილიონიან აქტივებს ფლობენ, ანუ გასულ წლებში დაგროვებული მილიონები ახლა საბანკო ანგარიშებზე აქვთ გადატანილი, დეპოზიტებზე ლოკალიზებული. ამის გათვალისწინებით უნდა ვივარაუდოთ, რომ ქართველ მილიონერთა რაოდენობა გაცილებით მეტია ვიდრე წარმოდგენილი სტატისტიკა. გახლავთ. და რამდენიმე წლიანი მკვეთრი ვარდნის შემდეგ საქართველოსთან მსუბუქი ავტომობილების ექსპორტი მსუყეთ და მძიმედ 88.5%-ით გაიზარდა. კომპანია ფაზის ოილმა, რომელიც ყულევში ნავთობ გადამამუშავებელი ქარხნის აშენებას გეგმავს, ძალიან დიდ განაცხადს და ამბიციურ განაცხადს აკეთებს ინვესტიციაზე. თანამედროვე გადახდის სისტემების მონტაჟი თბილისის მუნიციპალურ ტრანსპორტში წლის ბოლომდე დასრულდება. მერიის თემებსაც ვაგრძელებთ დილიდან და უთენიან. და მიმდინარე წლის იანვარში საქართველოს სახელმწიფო ვალის მოცულობა არის შემცირებული 166 მილიონი ლარით და დღის მდგომარეობით იგი შეადგენს 16 მილიარდ 800 მილიონ ლარს. დოლარში გამოსახული სახელმწიფო ვალი არის გაზრდილი 156 მილიონი დოლარით, მაგრამ ლარის კურსის გამყარების გამო ლარში გამოსახული საგარეო სახელმწიფო ვალი 105 მილიონი დოლარით შემცირდა. იანვარში საშინაო სახელმწიფო ვალი კი 61 მილიონი ლარით არის შემცირებული. აქ ვგეტყვით, რომ 31 იანვრის მდგომარეობით სახელმწიფო საგარეო ვალი 13.3 მილიარდი ლარი, ხოლო საშინაო სახელმწიფო ვალი 3.5 მილიარდი ლარი იყო. საგარეო სახელმწიფო ვალის 72% საერთაშორისო ორგანიზაციებზე მოდის, მათ შორის საქართველოს ყველაზე მეტი ვალი, ანუ 5 მილიარდ 100 მილიონი ლარი მსოფლიო ბანკის მიმართ აქვს. ქვეყნების მიხედვით საქართველოს ყველაზე მეტი ვალი კი 742 მილიონი ლარი გერმანიის ვალი აქვს, შემდეგ მოდის იაპონია 542 მილიონი ლარით. საქართველოს სახელმწიფო ვალი მთლიანი შიდა პროდუქტის მიმართ დაახლოებით 45% შეადგენს. 2014 წელს კი ეს მაჩვენებელი მშპ-ს 35.6% იყო. 2012-ში კი დაახლოებით 32.5%. მოკლედ რიცხვები არ მგვეკლდება, ბიზნესი ახლები იწყება და რამდენიმე წამში ვართ. წლიანი მკვეთრი ვარდნის შემდეგ საქართველოსთან მსუბუქი ავტომობილების ექსპორტი 88.5%-ით გაიზარდა. საქსტატის ინფორმაციით 2017 წელს რეექსპორტზე 29.357 ერთეული ავტომობილი გავიდა, რაც 13.700-ით მეტია 2016 წლის მაჩვენებელთან შედარებით. ავტომობილების ექსპორტი ორი ქვეყნების სამეულში სომხეთი, უკრაინა და აზერბაიჯანი შედიან. 2017 წელი კი ექსპორტისათვის საკმაოდ მზარდი იყო.
კერძოდ, ქვეყნიდან გავიდა 29347 ავტომობილი, რომელთა საერთო ფასიც იყო 224884 ამერიკული დოლარი. აქედან ლიდერი ექსპორტიული ქვეყანა კვლავ სომხეთია, სადაც წინა წელთან შედარებით თითქმის გაორმაგებული რაოდენობის ავტომანქანა 14367 ცალი გავიდა. შემდეგ მას უკრაინა მოჰყვება, სადაც 5ჯერ მეტი ავტომობილის ექსპორტი მოხდა 6186 ცალი. 3ჯერ მეტი ავტომობილი გავიდა აზერბაიჯანში, 2ჯერ მეტი კი რუსეთში. ასევე 2017 წელს საქართველოდან ექსპორტზე გავიდა მცირე რაოდენობის მანქანები არაბთა გაერთიანებულ საემიროებში, ირანში, ბელგიაში, ჩინეთში, ყირგიზეთში, ერეხსა და სხვა ქვეყნებში. თვის ბოლოს გახდება ცნობილი პირველი ლოკაცია, სადაც დედაქალაქში ავტოპარკინგი მოეწყობა. პროექტი, რომელზეც თბილისის მერია მუშაობს, მიწის ზედა და მიწის ქვეშა პარკინგების მოწყობას ერთდროულად ითვალისწინებს. პირველი ლოკაცია იქნება აი მომდევნო ორ კვირაში ალბათ გამოცხადებული თვის ბოლომდე ნამდვილად და მომდევნო 3 წლის განმავლობაში მინიმუმ 8 ლოკაცია დაემატება კიდე, ანუ ჩვენ აქტიურად მუშაობთ ლოკაციებზე. ეს არის ძირითადად მიწისქვეშა, თუმცა შეიძლება მიწისზედა პარკინგებიც გამიხილოთ. ეს არის მთლიანად კერძოსთვის განკუთვნილი პროექტი, ანუ ჩვენ ვაძლევთ მიწას კონკრეტული პროექტის განხორციელებისთვის და ეს არის მიწის პარკინგი. ანუ ამ შემთხვევაში მერის კონტრიბუცია არის მხოლოდ მიწის ნაკვეთი და კერძო სექტორისგან ველოდებით ჩართულობას. კომპანია ფაზის ოილმა, რომელიც ყურებში ნავთობგადამამუშავებელი ქარხნის აშენებას გეგმავს, ანგარიში წარადგინა. ფოთში გამართულ შეხვედრაზე ეკოსპექტრის მომზადებული ანგარიშის წარდგენა მოხდა. ფაზის ოილის ქარხნის წარმატება წელიწადში 4 მილიონი ტონაა, საათში კი 500 ტონა ნედლეულის გადამუშავება ხდება. ასევე უნდა აშენდეს აირების მიხედვით ქარხანა 350 მუშახელს დაასაქმებს. ინვესტიციის მოცულობა კი 1 მილიარდ ლარამდეა. თანამედროვე გადახდის სისტემების მონტაჟი თბილისის მუნიციპალურ ტრანსპორტში წლის ბოლომდე დასრულდება. BMT-თან საქართველოს ბანკში ადასტურებენ ამ ინფორმაციას. სამუშაობს ბანკის ქვეკონტრაქტორი კომპანია მეტრო სერვის პლუსი ახორციელებს, რაშიც ბანკი 22.2 მილიონ ლარის ინვესტიციას დებს. ავტობუსების მართვის და დისპეჩერიზაციის ახალი ტექნოლოგიით აღჭურვის პროცესი კი 2018 წლის ბოლოს დასრულდება და მომხმარებელს შესაძლებლობა ექნება მგზავრობის საფასური ყველა ტიპის ქართული საბანკო, ვიზა და მასტერკარდის უცხოური ბარათებით გადაიხადოს. პარლამენტში დაგროვებითი პენსიის შესახებ კანონპროექტის განხილვა მომხსენებლის შეცვლის მიზეზით გადაიდო. პარლამენტის ადამიანის უფლებათა დაცვის და სამოქალაქო ინტეგრაციის კომიტეტზე საპენსიო რეფორმასთან დაკავშირებულ კანონპროექტზე უნდა ემსჯელოთ და მომხსენებელი ფინანსთა მინისტრის მოადგილე ნიკოლოზ გაგუა უნდა ყოფილიყო. იგეგმება მომხსენებლის შეცვლა, რაც ვერ მოესწრო, ამიტომ ამ საკითხის განხილვა გადაიდო, განმარტა კომიტეტის თავმჯდომარე. ნახევრად სავალდებულო დაგროვებითი საპენსიო სისტემის ამოქმედებას მთავრობა მიმდინარე წლის მესამე კვარტლიდან გეგმავს. ორი უცხოენის სწავლება მოსწავლეებისათვის კვლავ სავალდებულო იქნება, განცხადებას განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო ავრცელებს. ბოლო დღეებში მედიით ვრცელდება არასწორი ინფორმაცია, რომლის თანახმადაც საჯარო სკოლებში მეორე უცხოენის სწავლება არასავალდებულო, არამედ არჩევითი გახდება. საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო ერთმნიშვნელოვნად განმარტავს, რომ ინფორმაცია არ შეესაბამება სიმართლეს. პირიქით, სამინისტროს მიზანია სკოლებში უცხოენების სწავლების კიდევ უფრო მაღალი სტანდარტი დამკვიდრდეს. შესაბამისად, სამინისტრო აღნიშნავს, რომ სასწავლო გეგმის განვითარების პროცესში უცხოენებს მომავალში კიდევ უფრო დიდი მნიშვნელობა მიენიჭება, აღნიშნულია მათ მიერ გავრცელებულ განცხადებაში. ცხეთის აგურის ქარხნის დასახლებაში მრავალფუნქციური სპორტულ-გამაჯასახებელი კომპლექსის მშენებლობა მიმდინარეობს. სპორტული კომპლექსი 2 დამოუკიდებელი შენობისაგან იქნება წარმოდგენილი. პროექტი კი 2 დახურულ საცურაო აუზს მოიცავს. აქედან ერთი პატარა მოცულობით შედარებით მცირე ზომის იქნება და მეორე დიდი აუზი. სავარჯიშო ოთახებთან ერთად კი დახურული მრავალფუნქციური სპორტული დარბაზიც განთავსდება, რომელშიც გასახდელები და საშხაპეები იქნება მოწყობილი. საწვავის შეძენა საქართველოში განვადებით იქნება შესაძლებელი. სერვის მომხმარებელს კომპანია ვისოლი და სილკროუდ ბანკის თავაზობენ. ამასთან სერვისის მიღების მსურველი სიტნეტის აბონენტი უნდა იყოს. საწვავის ღირებულება მძღოლმა 30 დღის განმავლობაში უნდა დაფაროს და ერთთვიანი უპროცენტო განვადებით მძღოლს მაქსიმუმ 400 ლიტრი საწვავის შეძენა შეუძლია.
ინიციატივა ნამდვილად საინტერესოა, სახალისო და დამაფიქრებელიც ალბათ, როდესაც ასეთი საკითხი დადგა დღის წესრიგში, რომ შესაძლებელი არის ან საჭირო საწვავის განვადებით შეძენა. მოკლედ არ ვიცი ეს საწვავზე როგორ მოქმედებს და უშუალოდ და პირდაპირ მოქმედებს, მაგრამ დრო არის რომ გავიგოთ რა ხდება საავტო ბაზარზე. განვადება არ დატყობია ჩვენ სავალუტო კურსებს, გუშინდელი ვაჭრობის შედეგად დოლარი ისევ გაუფასურდა და 2 ლარი და 44 თეთრი შეადგინა. ევრო გაძვირდა ოდნავ თეთრზე მეტით 3 ლარად და 1 თეთრად ფასობს. ლირა შესაძენად 64 თეთრი დაგჭირდებათ. ფუნტ სტერლინგი მყარად ინარჩუნებს 3 ლარის და 38 თეთრის დიაპაზონს. მოკლედ გუშინ ეროვნული ბანკის მიერ გამოქვეყნებული ახალი სტატისტიკა დაგიანონსეთ, რომ გაცნობილი ყავით. ძალიან მართლა საინტერესო ამბებია. ერთ წლამდე სამხმარებლო სესხებზე მეოთხე კვარტალში 17.8%-დან 18.5%-მდე არის მომატებული საპროცენტო განაკვეთები სესხები. გასული წლის ანალოგიურ პერიოდში 19.9%-დან 17.8%-მდე აღინიშნა კლება. საბაზრო განაკვეთები ყველა კატეგორიის სესხს მოიცავს, ცხადია მათ შორის უზრუნველყოფილსაც. არაუზრუნველყოფილის განაკვეთი საანგარიშო წლის ბოლო კვარტალში დაახლოებით 20%-მდე არის მომატებული. სტატისტიკაში სხვათა შორის ასევე სწრაფი, ეგრეთ წოდებული ონლაინ სესხების ფასის დინამიკა არ არის ჩაშლილი. კრედიტის იმ კატეგორიის, რომელზეც ეროვნული ბანკის მომხმარებლის დაცვისთვის 100%-ზე და ზღვარი აქვს დაწესებული. საბაზრო განაკვეთები ამ დროისთვის ზღვარს ოდნავ ჩამოწდება. წლიური სასესხო განაკვეთები ეფექტურზეა საუბარი 91-99.7%-ის ფარგლებშია. ყველაზე დიდი არჩევანი ლიბერთისა აქვს. 12 თვიანის გარდა 6 თვიანიც, წლიური 93.3%-ად, ერთწლიანი 98%-ად ეფექტური, ლიბერტის სესხს 2500-მდე მოცულობით გასცემს. საქართველოს ბანკი და TBC მხოლოდ ერთ წლიანს გასცემენ, აქ საუბარია 1500 ლარამდე, მსგავსი სესხი VTB-საც აქვს, თუმცა ერთთვიანი და ცხადია პროლონგაციის შესაძლებლობით, აქ 300 ლარამდე არის წლიური განაკვეთით 99%. 2017 წელს კი საფონდო ბირჟაზე აქტივობა და ბრუნვა გაიზარდა, თუმცა ძირითადად რამდენიმე და სულ თიძე ჩამოსათვლელი კომპანიის წყალობით. გასულ წელს საფონდო ბირჟაზე აქციებსა და ობლიგაციებზე ჯამში 172.700.000 ლარის გარიგებები დაიდო, ანუ $100 მილიონამდეც კი ძალიან ბევრი გვიკლია. 2016 წელს ეს მაჩვენებელი 37.9 მილიონი იყო, ზრდა ნამდვილად არის. გასულ წელს 128.75 მილიონი აქციებით და 44 მილიონი ობლიგაციებით ივაჭრეს. აღსანიშნავია, რომ კვლავ მცირე მოცულობის გარიგებები იდება სავაჭრო სესიებზე და აქცენტი კვლავ ფიქსინგზე კეთდება, მაგალითად სავაჭრო სესიებზე მხოლოდ 312.150 ლარის აქციები გაიყიდა, მათგან ყველაზე მეტი ლიბერთი ბანკის აქციებია. განსხვავებული ვითარება ამ შემთხვევაში ობლიგაციების შემთხვევაში სავაჭრო სესიებზე 10 მილიონზე მეტი დოლარის გარიგებებია დადებული და გასულ წელს ყველაზე მსხვილი გარიგებები სწორედ ლიბერთი ბანკის და კავკაზუს ენერჯი and ინფრასტრუქტურის თელიანის და მწვანე კაპიტალის აქციებზე დაიდო. აღსანიშნავია, რომ დღეისთვის საფონდო ბირჟის ჯამური კაპიტალიზაცია 3 მილიარდ ლარს ოდნავ აღემატება. და ამინდის პროგნოზი, რომელსაც გარემოს ეროვნულ სააგენტოს ინფორმაციებზე დაყრდნობით დავაზრდით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. სააგენტოს ინფორმაციით ამინდი საქართველოში განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილო-აღმოსავლეთით მდგარი ცივი ჰაერის მასებისა და სამხრეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. შესაბამისად, მოსალოდნელია დროებამოშვებით ღრუბლიანობის მომატება. დასავლეთ საქართველოში დღის პირველ ნახევარში ზოგან მცირე წვიმაც და მაღალმთაში თოვლი. აღმოსავლეთ საქართველოში კი ზოგან ნალექია ნავარაუდები. დღის მეორე ნახევრიდან საქართველოში აღმოსავლეთის მიმართულების ქარი იქროლებს. სოხუმში უმეტესად უნალექოთ ჩაევლის დღე და 14 გრადუსი იქნება. ბათუმში დღის პირველ ნახევარში იწვიმება
წვიმებზე 16 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა. ქობულეთშიც ანალოგიურად დღის პირველ ნახევარში წვიმა ამოსალოდნელი და 15 გრადუსი. ფოთშიც ასევე დილითი წვიმებზე 15 გრადუსი იქნება. ქუთაისში შესაძლოა დღის პირველ ნახევარში იყოს ნალექი, ასე რომ დღის მაქსიმალური ტემპერატურა აქაც 15 გრადუსი იქნება. ზუგდიდში უმეტესად უნალექოდ ჩაევლის დღე და 14 გრადუსი დაფიქსირდება, ოზურგეთშიც ანალოგიურად 14 გრადუსი იქნება. ონში შესაძლოა მაქსიმუმ 8 გრადუსი დაფიქსირდეს, გორში კი 12 გრადუსი. ცხინვალში 11 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა, მარნეულში 9, რუსთავში მცირე წვიმასთან ერთად ასევე 9 გრადუსი დაფიქსირდება და ახალციხეში უმეტესად უნალექოდ ჩაევლის დღე. ბორჯომშიც ასევე უნალექო დღე არის მოსალოდნელი და 10 გრადუსი. ბაკურიანში 6 გრადუსს მიაღწევს მხოლოდ ტემპერატურა, ახალქალაქში კი 5 გრადუსს. სტეფანწმინდაში დილით შესაძლოა იყოს მცირე თოვლი და ნისლი, 4 გრადუსი იქნება დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა. თელავში იწვიმებს და 9 გრადუსი დაფიქსირდება და რაც შეეხება დედაქალაქს, თბილისში დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, იწვიმებს, დღის პირველ ნახევარში იქროლებს ცვალებადი მიმართულების ქარი და 11 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა. ამ დროისთვის კი 4 გრადუსია ჯერ მხოლოდ. ვადლობა ანას, სულ მალე რამდენიმე წუთში ჩვენ უკვე დავიწყებთ მასპინძლობას სტუმრებისა ჩვენ სტუდიაში. ყველას კიდევ ერთხელ წარმატებულ და ბარაქიან დღეს გისურვებ. დაგველოდეთ. პირველი სტუმრები უკვე საქმიანი დილის კულისებში არიან. ძალიან საინტერესო კომპანია, ელსელემა უნდა გაგაცნოთ. მესვეურები უკვე ჩვენთან ერთად არიან და დაგველოდეთ საინტერესო ამბები გველის წინ. ერთი კომპანია უნდა გაგაცნოთ, ელსელემამ ფუნქციონირება 2017 წლის სექტემბერში დაიწყო. ის სხვადასხვა უნიფორმების მწარმოებელი კომპანია, რომელიც თავის პროდუქციას ევროპაში ყიდის სხვადასხვა ეტაპზე. ახალ სამკერვალო ფაბრიკას კი უკვე ლანჩხუთში ხსნის და შესაბამისად ახალი ეტაპის იწყება ამ კომპანიის არსებობაში. ელსელემამ თავისი პირველი ფაბრიკა ჯერ კიდევ 25 წლის წინ თბილისში გახსნა და ტანსაცმელს ძირითადად ქურთუკებს იტალიური ბრენდისთვისაც კი კერავდნენ. მათ შორის იყო ძალიან გამორჩეული დასახელების ბრენდები სეგმენტისთვის. მათ შორის მონკლერიც. მოკლედ, ადგილობრივი საფეიქრო წარმოების მხარდაჭერის ფარგლებში საქართველოში მორიგი მისიით საერთაშორისო კონსულტანტი მაიკლ არეცი იმყოფება, რომელიც საქმიან დილაში უკვე ჩვენთან არის სტუმრად. მასთან ერთად მასპინძლობთ ელგუჯა მამასახლის ელსელემას დამფუძნებელს და აი ამ ყველაფერთან დაკავშირებით, რაც ფაქტობრივად მხოლოდ რამდენიმე წლამდებით მიმოვიხილე, უკვე საომავლო გეგმებზე და დღეს არსებულ რეალობაზე გავაგრძელებთ. Absolutely background-ია საუბარი და საკმაოდ დიდ გამოცდილებას. სულ მალე ახალ ფაბრიკას გახსნით. თქო, დილამშვიდობის. Good to see you here and welcome you. თქვენი ხილვა ჩვენ სტუდიაში. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება. დილამშვიდობის. თქვენ დავიწყოთ. მიხარია რომ ხართ ჩვენთან ერთად. ამხელა ისტორიის და გამოცდილების პორტფელის მქონე საქმიანობა, გამოცდილება, რომელიც წლები არის დაგროვებული. დღეს რა ეტაპზე ვართ, როგორ მიდის მუშაობა, დატვირთულობა მაინტერესებს, რა ეს ბრენდები მივად იცვლება, ანუ ვისაც თქვენ აწვდით, ვისთვისაც თანამშრომლობთ და დაკონტრაქტებული ვართ. დღეს სად არის ელსელემა, რა ეტაპზე ვართ განვითარების? დღეს განვითარების, მართლა განვითარების იმ ეტაპზე ვართ, რომ დაინერგა სრულიად ახალი ტექნოლოგიები, თბილისში გავხსენით ახალი წარმოება. ლანჩხუთში იხსნება ერთ თვის შემდეგ ახალი საკმაოდ სერიოზული ფაბრიკა. დასაწყისისთვის იქ დასაქმდება 150 ადამიანი, ეს ლანჩხუთისთვის ძალიან კარგი არის. ძალიან. პოტენციალი არის და შეკვეთები ძალიან ბევრი გვაქვს. ამ პერიოდში ელსელემას ვისთან აქვს ძირითადად ურთიერთობა, ანუ შეკვეთების დონეზე ევროპული ბრენდებია, ამერიკული, აი რა მიმართულებით მუშაობთ? ამ პერიოდში ჩვენ მუშაობთ როგორც ადგილობრივ ბაზარზე, ასევე ექსპორტზეც. რა ტიპის პროდუქცია არის დღეს თქვენი მთავარი სამიზი? ისე ქურთუკები ირჩება? ერთ-ერთი მთავარი ქურთუკები, იმიტომ რომ ტექნოლოგიური ხაზი სრულყოფილი არის ამ მიმართულებით. რა თქმა უნდა არის, აი მაგალითად ეს მეორე მიმართულება კიდე საკმაოდ სერიოზული ნაწარმი მზადდება შვეიცარიის პოლიციისთვის. უნიფორმები, ჯავშანჟილეტები და ელსელემა და საქართველო უკერავს უნიფორმას შვეიცარიის პოლიციას? მათ შორის ჯავშანჟილეტების შალითებს, აქსესუარებს და იმ პოლიციურ
თქვენ ამისათვის ტენდერში მოგიწიათ მონაწილეობის მიღება, იმიტომ რომ ეს კიდევ ერთი მიმართულება და დარწმუნებული ამ თემაზე სხვა დროს კიდევ უფრო ცუდად ვისაუბროთ, მაგრამ უბრალოდ დადასტურება მინდა რომ მივიღო რომ ეს იყო ის გზა, რომელიც თქვენ როგორც ერთ-ერთმა კომპანიამ ტენდერის სახით გაიარეთ. შვეიცარია გაფრთხილებაში. ნუ ჩვენთან მეგობრობს კომპანია კამელეონი, ეს არის რომელიც წარმოადგენს შვეიცარიულ მხარეს. საკმაოდ ცნობილი არის ეს კომპანია ამ მიმართულებით და მათთან თანამშრომლობით გავედით ჩვენ აი ამ პროექტის განხორციელებას. რა საჭიროებით დგას იმისათვის რომ დღეს საფეიქრო წარმოება იყოს გამართული, ასეთი კონტრაქტები არსებობდეს, ეს მხოლოდ პირად თქვათ კონტაქტებზეა დამყარებული თუ რაიმე სახით სხვა ფორმით ჭირდება დახმარება და ხელშეწყობა. თქვენ რა საჭიროებები გიდგათ დღეს წესრიგში და რა თქვათ დახმარებები იყო, რომელმაც რეალურად მოგცე შესაძლებლობა რომ ამ ეტაპამდე მისულიყავით. რა თქმა უნდა, რთული იყო აქამდე მოსვლა. აი მაგალითად იგივე ახლა დღეს რა პროექტებზე ჩვენ მუშაობთ. აი დადგა საკითხი ევროკავშირის ბაზარზე გავიტანოთ ჩვენი პროდუქცია, ხო? ნუ დავიწყოთ ამაზე ძიება, საკმაოდ სერიოზული ურთიერთობების ჩამოყალიბება და ამ საქმეში ძალიან კარგ ბიზნეს გვაძლევს ახლა ამჟამად პროექტში, რომელშიც ჩვენ მონაწილეობთ, აგერ ბატონი მაიკლი რასაც წარმოადგენს, ეს GIZ-ი, გერმანიის საერთაშორისო თანამშრომლობის საზოგადოების თანადგომით ჩვენ მონაწილეობთ ბიზნესის სოციალური უზრუნველყოფის პროცესის პროექტში. ნუ სამწუხაროდ ჩვენ სტანდარტებით განაპირობებული საქართველოში არ ვართ. იგივე ჩვენი სრულუფლებების დარგი სამწუხაროდ მოკლებული არის ამაზე და რაღაც სპონტანურად გვიხდება მთელი რიგი მიმართულებებით მუშაობა და ეს მიუღებელი არის იმ კომპანიებისთვის. დადახმარებაზეა საუბარი სანამ სტუმართან სტანდარტების დანერგვაზე და იგივე სოციალური ხდება ეს დახმარება ის მინდა რომ გავარკვიო, ანუ რა თქვათ რა ინფორმაციას იღებთ ან რამდენად საჭირო არის რომ ასეთი ფორმით ხდებოდეს ჩარევა თუ თქვათ ინდივიდუალურად შეუძლია ნებისმიერ სროლს რომ მსგავსი სტანდარტები დანერგოს. ჩვენი გერმანელი სპეციალისტების შემოსვლით მათ შეისწავლეს მთლიანად ჩვენი წარმოება. შეიხედეს ყველა მიმართულებაში. და მიუხედავად იმისა, რომ მე ამ ხნის განმავლობაში მეგონა რომ ძალიან კარგადაც ვიყავით და სულ ახლა 25 წლის განმავლობაში განუხრელად ზრუნავდით სოციალური პირობების გაუმჯობესებაზე, უსაფრთხოების ტექნიკის და უშიშროებაზე, სახანძრო უშიშროებაზე, ყველაფერზე, მაგრამ ძალიან ბევრი რამ დაგვანახეს ამათ, რომ თორმე კიდე ქონია გასაკეთებელი, რომ ჩვენ გამართულად შევიდეთ ევროკავშირის ბაზარზე. შედგა გეგმა, განისაზღვრა ვადები და ამის საფუძველზე ძალიან სერიოზული სამუშაოების ჩატარება მოგვიწია და დღეს უკვე ფაქტიურად ჩვენ მზადავართ რომ უკვე მოდი მაიკლსაც დაველაპარაკოთ. Again, great to have you here with us. Mr. Mamasakhlisi already briefed us about და ბატონო უკვე მოგვახსენა თქვენი წვლილი შესახებ მოკლედ და ეს ნამდვილად წვლილია და არა მხოლოდ მონაწილეობა თქვენი კომპანიისა. მოგვიყევით უფრო მეტი ამ პროგრამის შესახებ main benefits. და რა არის თავარი სარგებელი საქართველოს ბიზნეს საზოგადოებისათვის? It's a project which is driven by the European Union. პირველ რიგში ეს არის მიდგომა, რომლის უკანაც იმყოფება ევროკავშირის ბიზნეს ინიციატივა, შესაბამისად ევროკავშირის სამიზნეს წარმოადგენს საქართველოში ბიზნეს სიძლიერის აწევა, გაძლიერება და რა თქმა უნდა მხარდაჭერის უზრუნველყოფა ქართველი მწარმოებლებისათვის. And because the good thing here in Georgia is that there's ძალიან კარგია ის ფაქტი, რომ საქართველოში ჩვენ გვაქვს იმის საშუალება, რომ გავუზიაროთ ადამიანებს ჩვენი გამოცდილება. That there's a lot of experience. He is Elselema is და Elselema's გააჩნია უზარმაზარი გამოცდილება და ის იმყოფება იმ პოზიციაში, რომ განახორციელოს ამგვარი ქმედებები და დაეხმაროს ქართულ მწარმოებლებს, როგორც მწარმოებლებს, ასევე უბრალოდ მოქალაქეებსაც და როგორც კომპანიის წარმომადგენლებმა ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ გავეხმაროთ ადამიანებს განსხვავებული რეგულაციების ფარგლებში, მე გულისხმობ ევროკავშირის რეგულაციებს. For example, harmful substances, so you have to
you have to dye all these fabrics. As gurishobs განსხვავებული ხარისხის კონტროლს, ქიმიური ნივთიერებების კონტროლს და ეს რეგულაციები საკმაოდ მაღალი სტანდარტის და ჩვენ უნდა გქონდეს წარმოდგენა იმის შესახებ თუ როგორ უნდა მივუდგეთ და როგორ უნდა ვაწარმოოთ უსაფრთხო პროდუქტი. შესაბამისად გერმანიაში ეს ყველაფერი საკმაოდ მაღალ სტანდარტებში ხდება და იგივე პრაქტიკის დანერგვა გვაქვს საქართველოში. Would be tiny and therefore you need საქართველოში წარმოებლებს ჭირდებათ უფრო მეტი ტრენინგი, უფრო მეტი გამოცდილება, უფრო მეტი განათლება, სწორედ ეს არის ჩვენი მიზანი, თუ როგორ გავაძლიეროთ ამგვარი პრაქტიკა, როგორ ვაქციოთ ქართველი მწარმოებლები და ქართული წარმოება ევროკავშირის ბაზისათვის. შესაბამისად ევროკავშირია გაკეთებს ძალიან ბევრს საქართველოს ლოკალური ბიზნეს საზოგადოებისათვის. თქვენ კი ხართ ადამიანი, რომელსაც აქვს არა მხოლოდ უდიდესი გამოცდილება ამ სფეროში, არამედ ადამიანი, რომელსაც აქვს დიდი ინფორმაცია საქართველოს შესახებაც. ეს არის თქვენი პირველი ვიზიტი საქართველოში. შესაბამისად მე თქვენ გესაუბრები დღეს როგორც წვრილი შემტანი დამხმარე კომპანიის წარმომადგენელს და არა როგორც უბრალოდ თანამშრომელს. თუ შეგიძლიათ მოკლედ მიმოიხილოთ ჩვენი იდენტიფიცირება ევროპულ ბაზარზე, რა სიტუაციაში ვიმყოფებით დღეს ჩვენ ამ კონტექსტში. რა თქმა უნდა, ბატონ მამუკას აქვს უზარმაზარი გამოცდილება ამ მხრივ, მაგრამ შევესაბამებით თუ არა ჩვენ როგორც დონორები ამ ბაზარს. ვხვდები, რასაც გულისხმობთ. ბიზნეს პერსპექტივის თვალსაზრისით შემიძლია ამ კითხვაზე პასუხის გაცემა, რომ ყველაფერი არის საკმაოდ კარგ ფორმაში და მატერიალური განვითარება, რა თქმა უნდა, პროგრამის ნაწილია. კომპანიამ კი განავითარა საკუთარი ბრენდი და შესაბამისად ჩვენ გვაქვს ჩვენ უნდა გქონდეს განვითარებული საქართველოში ბრენდის სახელი, ბრენდის პრესტიჟი და სწორედ ამის შემდეგ იქნება ჩვენი ცნობადობის ამაღლება საზღვარგარეთ შესაძლებელი. მაგრამ თუ კი ზოგადად ვისაუბრებ, მთელ სექტორს სჭირდება განვითარება და იმ მოთხოვნების და სტანდარტების თანხვედრა, რომელიც დანერგილია საერთაშორისო მომხმარებლების ასევე გერმანელი მომხმარებლების და ევროკავშირის მომხმარებლების მიერ. შესაბამისად ჩვენ გვჭირდება ტრეინინგი, სწავლება, განათლების მიღება წარმოების სფეროში, ისევე როგორც მეწარმეების ტრეინინგი არის აუცილებელი და საერთაშორისო მომხმარებლები ყოველთვის ეძებენ ახალ მიმწოდებლებს და ახალი მომხმარებლების მოპოვება არის საკმაოდ ადვილი, მაგრამ მათი შენარჩუნება არის უფრო რთული და იმისათვის რომ ისინი შევინარჩუნოთ, საჭიროა არაერთი მოთხოვნის დაკმაყოფილება. მაგალითად დოკუმენტაციის წარმოება და ასე შემდეგ და ამ ყველაფერს სჭირდება დრო. Where do we have potential? გასაგებია, სად გაგვაჩნია უფრო მეტი პოტენცია? რადგან როგორც თქვენ აღნიშნეთ, ყველაფერს სჭირდება დრო, სტანდარტების დანერგვას, უფრო უსაფრთხო პროდუქციის წარმოებას და უფრო მაღალი ხარისხის პროდუქტის წარმოებას. მაგრამ თუ კი შევხედავთ უფრო ფართო სურათს, როგორ შეუძლია საქართველოს საკუთარი თავის იდენტიფიცირება წარმოების სფეროში, საიდკენ არის უფრო მეტი ყურადღების მიმართვა აუცილებელი და გამხრივ შეგვიძლია უფრო მეტი პროდუქციის წარმოება. ეს არის საკმაოდ კარგი თემა და ძალიან მნიშვნელოვანი. მე ვფიქრობ, რომ საქართველოს უნდა გააკეთოს აქცენტი ისეთი პროდუქციის მიმართულებით, რამ ხრივაც მას უკვე გააჩნია გარკვეული პოტენცია. And they do not focus on the subject to say, okay, how to produce fabrics, for example, or how to they should really focus on this issue, how to produce apparel. საქართველოში აუცილებლად უნდა მოახდინონ ამგვარ წარმოებაზე აქცენტი, მაგრამ მეორე თემა დაკავშირებულია იმასთან, რომ როგორ უნდა production side აიგოს სისტემა, წარმოების სისტემა, რომელსაც
შეუძლია არა მხოლოდ საჭირო მასალების საჭირო მასალებით მომარაგება, არამედ თვითონ მომხმარებლებთან ინტერაქცია და მათთვის საჭირო ინფორმაციის მიწოდება თუ და ასევე მათთვის დამატებითი სარგებლის მიცემა, რადგან ამგვარ სისტემას უწევს კონკურენციის გაწევა საერთაშორისო მასშტაბით. შესაბამისად ჩვენ უნდა შევთავაზოთ მათ დამატებითი სარგებელი, დამატებითი ფაქტორები იმისათვის, რათა უფრო მიმზიდველები ვიყოთ და კონკურენტუნარიანები. ერთი რაღაც ვაგის გარშე ვერ გაგიშვით. რატო აი ყველანაირი აი ამ ტიპის წარმოება გურიისკენ რატო იყურება? ყველა აი იქ იყო თურქი ინვესტორები იქ ისინიც ოზურგეთისკენ აპირებენ, აგერ თქვენ ლანჩხუთში. რაიმე სხვა მიზიდულობის ძალა აქ იქ შეკერვას თუ მე ჩამოვჩი რამეს? არა, იცით არის ახლა ფოთში საკმაოდ სერიოზული ფაბრიკა გახსნეს, ოზურგეთში ახლა ბრენდი იწყება. ლანჩხუთში ჩვენ მქონდა რაღაც ისეთი პოტენციალი, იქ ყავს ისეთი კადრი, რომელიც ამ საქმეს მოუვლის. ახლა იქ სადაც არ ახარ, საქმე კარგად არ მიდის, მაგრამ მე მყავს ისეთი კადრი, რომელიცაც ვენდობი. ეს ერთი მთავარი ფაქტორი რაც იყო. იქ ადგილობრივი მერია დაგვეხმარა, ჩვენ შევიძინეთ ჩაის ფაბრიკის ყოფილი შენობა, ეს სრული რეაბილიტაცია მოახდინეთ, მისი დავამთავრეთ სამშენებლო სამუშაოები, ამჟამად მიდის მთელი კომპლექსია იღეთ ბატონო გუჩა ძველი არის შენობა, თუ მარტო შენობა ძირითადად. შენობა ავიღეთ, სადაც მიმდებარე ტერიტორია, რა თქმა უნდა. და საკმაოდ კარგი სამკერვალო წარმოება გამოდის. მაღალი დონის სხვადასხვა. რომელიც ამოიქოქება ორ თვეში მაქსიმუმ ბატონო გუჩა? ჩვენ სადღაც მარტის თვეში უკვე ფიქრობთ გაშვებას. დიახ. ეხლა იქ დაიწყო უკვე სასწავლო უბანი გავხსენით, სადაც უკვე ხალხი მოდის და ისეთი ინტერესი და ისეთი რიგია უკვე რა, 200 ადამიანი უკვე სია შედგენილი, რომელიც ელოდებიან, როდის დაიწყება მუშაობა. და კიდევ რა არის ახლა, უნდა ვთქვა ესეც ახლა კონკურენტუნარიანობა იგივე თურქეთთან და ახლა იგივე ფოთში. ძალიან ბევრი ესენი მოდიან და მანქანებით მიყავთ ლესა, ქობულეთი და ასე შემდეგ, კრიბავენ ამ ხალხს და მიყავთ წარმოება. მუშახელი? მუშახელი დიახ, ფოთი მარტო ვერ უზრუნველყოფს. და პირობები, შრომის პირობები როგორი არის ახლა? ასაგებია ტელეფონზე ლაპარაკი არ შეიძლება მუშაობის პროცესში ეს, მაგრამ ფაქტიურად უწევთ 8-ის ნახევარზე სახლიდან გამოსვლა ქალბატონებს, ხო? ჩავიდნენ ფოთამდე, თქვათ იგივე ლესადან რო წავიდეს, ხო? და საღამოს 9 საათამდე მუშაობენ. ეს არ არის ყოველდღე მიუღებელი, აი პროექტი აგეთ ჩვენასაც ახლა შრომის ხელშეკრულებას ახალი რომელიც გავაკეთეთ ახლა იქ, 40 სამუშაო საათი ან მაქსიმუმ 48 შეიძლება, ხო? მას ითვალისწინებს კოდექსი. და ძალიან ბევრი მე რატომ ვამბობ ამას, ძალიან ბევრი ელოდება იქედანაც პირდაპირ ვამბობ ამას მე მანდრო გაიხსნას, რომ გაიხსნას ლანჩხუთში და წამოვიდნენ ჩვენთან გავიგე. იმიტომ რომ მეთქი რაც გრასიეთქი მიდგომა დიახ, ამას არ ვალავ ხმამაღლა ვლაპარაკობ, იმიტომ რომ არა, ეგ არის კონკურენცია, რასაო რეალობა ეს. წარმატება დაახლოებით რა მოცულობა გაქვთ დაგეგმილი პირველ ეტაპზე და რა პერიოდში სადამდე გეგმავთ რომ გაზარდოთ? თქვენი ბიზნეს გეგმის რამდენიმე დეტალიც რა გვამხილავთ? დიახ, ახლა რაც შეეხება რა ეტაპზე ვართ იგივე იმ ლანჩხუთის წარმოებაში. ეხლა მუშავდება სრულიად ახალი სახის ნაწარმი ჩვენთვის რაც არის ეს იგივე მოლიანი ქურთუკები, არა მონკლერი სხვა. და მიდის აი იმ სტადიაში ვართ რომ ამ კვირის ბოლოს უკვე შესაძლებელია მოხდეს მოლაპარაკება, საბოლოო მოლაპარაკება. ჩამოდიან ჩვენ დასტუმრები. და თუ ეს გადაწყდა ამ კუთხით, მე მინდა რომ იქ სპეციალიზირებული იყოს წარმოება. ხელოვნებაში მაქვს ის რომ დიდი რაოდენობის შეკვეთის შემთხვევაში, როდესაც ერთ და იგივე ნაწარმი იკერება, ხარისხიც კარგია და წარმადობაც კარგია. აი ამას მინდა დაუქვემდება რომ მე ის წარმოება. ხარისხზე ორიენტირებული. დიახ, ამაზე სხვა გეგმები არის ისეთი, ჩვენ აუცილებლად ვიქნებით თქვენთან კავშირზე, ბატონო გუჩა, მაგრამ ელსელემას გეგმებიდან გამომდინარე, უახლოეს ხო არ გრჩება ან რაიმე კონტრაქტი, ან რაიმე ბრენდი, ან რაიმე ისეთი მიმართულება, რომელიც ორ კვირაში ავცილოთ მოსაკითხი ამბავი გვექნება. ორ კვირაში ჩასასვლელი ამბავი იქნება.
ნუ გახსნის დროს აჯობებს ალბათ ადგილზე. გახსნის დროს აჯობებს ალბათ. წარმატებები. დიდი მადლობა მაიკლ არეთს, საერთაშორისო კონსულტანტს. Thank you for being with us for this very interesting conversation. ესელემას დამფუძნებელს და მართულ პარტნიორს ჩვენ ხა გავალთ მოკლე რეკლამაზე. სტუმრებს გავაცილებთ და სულ მალე დაგიბრუნდებით. დანარჩენი სიახლეები BMG-ზე წაიკითხეთ. ფაქტიურად რამდენიმე წუთში იქნება ეს ინტერვიუ უკვე აქტუალური ჩვენს ვებგვერდზე. რა ეტაპზეა თბილისის მერიის რადიო ქალაქის პროექტი, რომელიც მუხიანში რადიო ქარხნის ტერიტორიაზე მრავალფუნქციური კომპლექსის მოწყობას გულისხმობს. ქუთაისში პროექტ Charging Eco-Spaces ფარგლებში სპეციალური ველოსიპედები დამონტაჟდება. პროექტ 50 ქონება შენისასტუმროსათვის ფარგლებში აუქციონზე კლიმატურ ბალნეოლოგიურ კურორტ ლიბანში მდებარე ყოფილი სანატორიუმი ლიბანი იყიდება. ერთ-ერთი პროექტი, რომელზეც თბილისის მერია მუშაობს და რომელიც ჯერ კიდევ წინასაარჩევნო პერიოდში კახაკალაძემ დაანონსა, რადიო ქალაქის პროექტია. ინიციატივაზე ინტერესთა გამოხატვას მერია უახლოეს პერიოდში გამოაცხადებს. ეს არის პროექტი, რომელიც მუხიანში ყოფილი რადიო ქარხნის ტერიტორიაზე მრავალფუნქციური კომპლექსის მოწყობას ითვალისწინებს. სანამ მერიაში პროექტის განხორციელების გადაწყვეტილებას მიიღებენ, მათი ინფორმაციით მანამდე დიზაინ-შეწონილობის კვლევა ჩატარდება. რადიო ქალაქთან დაკავშირებით მე შემიძლია გითხრათ, რომ ინტერესთა გამოხატვა სწორედ კვლევასთან დაკავშირებით ცხადდება ამ ეტაპზე. ჩვენ გვინდა რომ სწორედ კვლევამ გვანახოს რა უნდა გაკეთდეს, რა არის სწორი, რისი მოთხოვნა არის და ამ კვლევის შედეგად გამოჩნდება მთლიანად კერძო სექტორს გადავცემთ ამ პროექტის განხორციელებისთვის, მთლიანად მერია გაკეთებს, ანუ ჩვენ გვინდა რომ კვლევამ გვანახოს ეს და წინასწარ არ მივიღოთ გადაწყვეტილება. ამიტომ დაახლოებით 4-5 თვეში უკვე შეგვეძლება დეტალებზე ვისაუბროთ, როცა გვექნება კვლევა. მერიის ეკონომიკური პოლიტიკის საქალაქო სამსახურის ხელმძღვანელის განცხადებით, თბილისის მერიაში შეიქმნება ინვესტორთა საინფორმაციო პორტალიც, რომელიც ინვესტორებზე ორიენტირებულ მუნიციპალურ სერვისებს გააერთიანებს. ჩვენ გვინდა რომ შევქმნათ საბოლოო ჯამში მივიდეთ იქამდე რომ იყოს ერთი ფანჯრის პრინციპი ინვესტორისთვის, რომ მას არ ჭირდებოდეს ასე ვთქვათ ცალ-ცალკე სამსახურებში სირბილი და ინფორმაციის მოძიება, ინფორმაცია უნდა იყოს კონსოლიდირებული, პორტფელი უნდა იყოს მიმზიდველი. ძალიან ხშირად მოდის ჩვენთან ინვესტორი და გვეკითხება, აი მე მინდა დავუშვათ სასტუმროს მშენებლობა, რა ნაბიჯები უნდა გავიარო, რა სამსახურს უნდა მივმართო და ეხლა რეალურად უწევს ცალკე ქონებას მიმართოს თუ ქონებასთან დაკავშირებული კითხვა ცალკე არქიტექტურაში შეიტანოს და ჩვენ გვინდა რომ ეს იყოს ერთიანი სისტემა და ეს საქალაქო სამსახურები იყვნენ გაერთიანებული ამ ერთიან სისტემაში, რომ იყოს სინქრონიზირებული ეს სამსახურება. RMG-ის დირექტორებმა სააქციო საზოგადოება RMG კუპერის და შეპეს RMG Gold-ის გარემოს დაცვის თანამშრომელთა შრომის უსაფრთხოების და ჯანდაცვის საკითხების ერთიანი პოლიტიკის სახელმძღვანელო დოკუმენტს ხელი მოაწერეს. ამ დოკუმენტში წარმოდგენილია კომპანიის ხედვა და პრინციპები თუ როგორ უნდა განხორციელდეს გარემოს ხარისხის გაუმჯობესებაზე ზრუნვა და კომპანიაში დასაქმებული თანამშრომლების ჯანმრთელობის დაცვის მიზნით შრომის უსაფრთხოების ზომების გამკაცრება. ხელმოწერილი შეთანხმებით კომპანია RMG ადასტურებს, რომ უახლოესი 5 წლის განმავლობაში განახორციელებს შესაბამის ღონისძიებებს თავის საწარმოებში საერთაშორისო სტანდარტების დასანერგად, რათა ამ დრომდე გარემოს დაცვითი და შრომის უსაფრთხოების სფეროში გამოვლენილი ხარვეზები გამოასწოროს. ამავე დროს დოკუმენტის სახელმძღვანელოა თითოეული თანამშრომლისთვისაც. დღეს ხელი მოეწერა კომპანია RMG-ის გარემოს დაცვის, შრომის უსაფრთხოების და ჯანდაცვის ერთიანი პოლიტიკის დოკუმენტს. კომპანია აცხადებს, რომ მომდევნო 5 წლის განმავლობაში იზრუნებს საერთაშორისო სტანდარტების მიღებაზე გარემოს დაცვისა და შრომის უსაფრთხოების სფეროში, რითიც მნიშვნელოვნად გაუმჯობესდება როგორც თანამშრომელთა კეთილდღეობა, ასევე გარემოს მდგომარეობა. დღეს მოეწერა ამ მნიშვნელოვან დოკუმენტს, რომლითაც კიდევ ერთხელ RMG გამოთქვამს ზატყოფნა სახელმწიფო სტრუქტურებთან და მთლიანად საზოგადოებასთან ითანამშრომლოს.
ქუთაისში პროექტ Charging Ecospace-ის ფარგლებში სპეციალური ველოსიპედები დამონტაჟდება, რომლებიც ენერგიას გამოიმუშავებენ. ენერგო პლატფორმის ცნობით, ამ ველოსიპედის მეშვეობით ნებისმიერ მსურველს შეიძლება ერთი მხრივ გამოიმუშავოს ენერგია და მეორე მხრივ დატანოს ნებისმიერი ნივთი, მაგალითად მობილური ლეპტოპი და ასე შემდეგ. სულ 3 ასეთი ველოსიპედი დაიდგმება. 2 წინასწარ შერჩეულ სკვერში, ერთი კი პროექტის ორგანიზატორის ოფისში. საავტომობილო გზების დეპარტამენტი კი მოლითი ჩუმათელეთის გზის მონაკვეთის რეაბილიტაციისათვის კონტრაქტორ კომპანიას ეძებს. უწყება მძირულა ხარაგაული მოლითი ფონე ჩუმათელეთის შიდა სახელმწიფოებრივი გზის მოლითი ჩუმათელეთის მონაკვეთის რეაბილიტაციაზე მოწვევა უკვე გამოაცხადა. წინადადებების წარდგენის ვადა 20 მარტის 16 საათია. გამარჯვებულმა გზის რეაბილიტაცია 30 თვეში უნდა დაასრულოს. პროექტი აზიის განვითარების ბანკის მიერ დაფინანსდება. ბანკმა რიკოთის სოფლების დამაკავშირებელი გზის მშენებლობისათვის საქართველოს ჯამში 80 მილიონი დოლარი გამოუყო. სახელმწიფო ქონების ეროვნულმა სააგენტომ პროექტი 50 ქონება შენის სასტუმროსათვის ფარგლებში აუქციონზე კლიმატურ ბალნეოლოგიურ კურორტ ლიბანში მდებარე ყოფილი სანატორიუმი ლიბანი გასაყიდად გამოიტანა. სანატორიუმი მე-19 საუკუნის პირველ ნახევარში ამპირის სტილში აშენებული. ამ შენობის მთავარ კორპუსში სიგრძეში 153 მეტრია და 3 სართულისაგან შედგება. ქონების საერთო ფართი კი 52040 კვადრატული მეტრია. ქონების საწყისი გასაყიდი ფასი 937.000 ლარში ადგენს. ვენახების ეროვნული კადასტრის პროგრამის შესრულებაში პორტუგალიელი ექსპერტი ჩაერთო პროექტის მხარდაჭერას გერმანიის საერთაშორისო თანამშრომლობის სააგენტო უცხადებს. ანა ლუჟი 2018-19 წლებში ღვინის ეროვნულ სააგენტოში კონსულტანტად იმუშავებს. კადასტრის პროგრამის ფარგლებში კი 2014 წლიდან დღემდე საქართველოს ვენახების კადასტრის აგებისა და ფუნქციონირების კონცეფცია. დამუშავდა საკადასტრო დოკუმენტების ნაკრები, შეერჩა მონაცემთა ელექტრონული ბაზა, სადაც თავს საკადასტრო ინფორმაცია მოიყრეს. ძველი სამუშაო დღეების შემდეგ ვაშინგტონში მცხოვრები პროგრამისტი დანიელ ტურისინი თავს გადაღლილად გრძნობდა. როცა იმის გარკვევა დაიწყო, თუ როგორ ახერხებდნენ მისი კოლეგები დღის ბოლომდე ძალების განაწილებას, მან გაიგო, რომ ნაწილი შესვენებას მანქანაში წილში ატარებდა, ნაწილი კიდევ პირდაპირ სამუშაო მაგიდასთან იძინებდა. ტურისინი მაშინ მიხვდა, რომ გადაღლილ თანამშრომლებს დღის განმავლობაში მოკლედ ძილი სჭირდებოდათ. ამის შემდეგ კი შეიქმნა ძილის კაფე, სახელად რიჩარჯი. ანუ დაამუხტვა მის ბიზნესზე ამერიკის ხმის ჟურნალისტი ნანა საჯაიაგვი ამბობს. ვაშინგტონის სამთავრობო სააგენტოების, ფინანსური ინსტიტუტების და კორპორაციების ქალაქია. ქალაქის შუაგულში, სადაც ადამიანები დროის დიდ ნაწილს მუშაობაში ატარებენ, ახალი კაფე გაიხსნა, სახელად რიჩარჯი, ანუ დამუხტვა. აქ მოსულებს დაძინებაში რბილი ბალიშები, ლავანდის არომატი და მუსიკა ეხმარება. 20 წუთიანი წაძინების შემდეგ ისინი სამსახურში განახლებული ენერგიით ბრუნდებიან. ძალიან კარგად შეხვდნენ ამ იდეას ვაშინგტონში. რიჩარჯის დამფუძნებელი დანიელ ტურისინი ამბობს, რომ კაფე ხალხს ტემპის შენელებაში ეხმარება. ჩვენს ცხოვრებაში ძალიან ბევრი რამ შემოიჭრა. სმარტფონები, რომლებსაც კვირაში 7 დღე 24 საათი ვამოწმებთ. მაშინაც კი, როდესაც ჩვეულებაში ვართ. მუშაობას ბოლომდე არ ვწყვეტ. ეს არც ერთი თაობის ამხელა გამოწვევა არ ყოფილა, როგორც ახლა. ცხოვრების სტილის ცვლილების გამო ჯანმრთელობის პრობლემები ჩნდება. ხანგრძლივი და ბედნიერი ცხოვრების სტაბილურობა აუცილებელია. ფიზიკური და ფსიქიკური სიჯანსაღისთვის კომპანია მედიტაციის სესიებსაც ატარებს. როცა მშვიდ მუსიკას და ხმებს უსმენენ, ივიწყებენ დღის განმავლობაში მომხდარ ცუდ მოვლენებს. ეს ხმები ადამიანის ორგანიზმის სხვადასხვა ნაწილზე მუშაობს და მათ დამშვიდებასა და დასვენებაში ეხმარება. მე ყველაზე ადვილი როლი მაქვს. ხალხს ვასწავლი უბრალოდ ხელები აწიონ და ასე 30 წამი დარჩნენ. შემდეგ ხელს ნელ-ნელა დაბლაწევენ, ესმით მუსიკის ხმა და იწყებენ საკუთარი სუნთქვის მოსმენას. ისეთი შეგრძნება მიჩნდება, თითქოს ახალ დღეს ვიწყებ და აღარ ფიქრობ იმაზე, როგორ ჩავამთავრო ეს დღე. ეს დიდი მიღწევაა. თითქოს ეს ადგილი მაწუხებს ყბა და მხრები. მუდმივად დაძაბული ვარ, ამიტომ მედიტაცია მეხმარება, ვდუნდები და თავს უკეთ ვგრძნობ. ჩანსაღი ცხოვრების წესის პოპულარობასთან ერთად დანიელ ტურისინს იმედი აქვს, რომ მისი ბიზნესი გაფართოვდება. მანამდე კი წამოწყებით ამაყობს.
ნანა საჯაია, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ჩვენს პარტნიორებს, ამერიკის ხმის საქართველოს ბიუროს ძალიან საინტერესო სიუჟეტების პრეზენტირებისთვის მუდმივ რეჟიმში, BMG-ს ეთერში. უბრუნდებით საქართველოს, ჯერ კიდევ 1991 წელს ძმებმა მილდიანებმა წარმოდგენილი კომპანია მილდიანი ჯგუფის სახით თავიანთი საქმიანობის ერთ-ერთ მიმართულებად, მე ვიტყოდი ერთ-ერთ ძირითად მიმართულებად, მეღვინეობა აირჩიეს. საწყის ეტაპზე მეზობელ ქვეყანაში მზა პროდუქტს ყიდულობდნენ და იმას ყიდნენ, მალევე პირველი დაგროვილი კაპიტალით საკუთარი საწარმო შეიქმნა და რა ეტაპზეა დღეს ეს კომპანია? რა გამოწვევების წინაშე დგას იგი, რა გეგმებით არის წარმოდგენილი 2018 წელს და როგორი შედეგები ჰქონდა 2017-ში. ამაზე უკვე ივაჭყონია, საქართველოს დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის ხელმძღვანელი და მისი სტუმარი ისაუბრებენ. მე ამ შემთხვევაში პირდაპირ ალავერტს გადავდივარ ჩვენს თანაწამყვანთან, რომელიც უკვე წარგვიდგენს სტუმარსაც და შესაბამისად უკვე მიხედავს და გაუძღვება თემას. დილამშვიდობის წარმატებულ ეთერს გისურვებ და წარმატებული დღე ჩვენს მაყურებელს. დილამშვიდობისა, გიორგი, ნამდვილად წარმატებული დილა, წარმატებული დღე ყველა ჩვენ მაყურებელს, ყველა საქმიან ქართველს და ნამდვილად ვაგრძელებთ რუბრიკას, ტრიალებთ ღვინის გარშემო, ნამდვილად ჭეშმარიტად ქართული საგანძურის გარშემო და ნამდვილად ჩემთვის ეს დიდი პატივი არის ღვინის კომპანიების წარდგენა. პირველი კომპანია ზუსტად ერთი კვირის წინ იყო, ანუ წელს გახსნა ეს რუბრიკა. კომპანია სააქციო საზოგადოება მარუსია, იქამდე ერთადერთი კომპანია იყო, ვინც დაგვთავდა სატელევიზიო ეთერს სამწუხაროდ კატევე და მადლობა მის გაყიდვების მენეჯერს ნანიკო რატიანიძეს, ეხლა კი ჩვენი უკვე მესამე სტუმარი, რა თქმა უნდა, ღვინის გარშემო არის კომპანია მილდიანი და მისი გაყიდვების მენეჯერი ბატონი კახა აცანელიძე. მადლობა სტუმრობისთვის, კახა. საკმაოდ საინტერესო დაიწყო ბატონმა გიორგიმ. ფაქტიურად რაღაცა პატარ-პატარა შტრიხები, საკმაოდ საინტერესო მოყვა კომპანიის გარშემო. მოდი თქვენ რას გვეტყოდით უფრო სიღრმისეულად და ძირეულად ამ კომპანიის გარშემო? კეთილი. პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისათვის TV Pirvels, მის სამყაროს ივა, შენ დიდი მადლობა, რომ ესეთ ლამაზ, კარგ საქმეს აკეთებ და დიდი წვლილი შედგა პირველ რიგში დისტრიბუციის განვითარებაში და შემდეგ რა თქმა უნდა განსაკუთრებით ვიცი, რომ ძალიან ახლოს ხარ და პატივს ემღვინოს და გიყვარს ხალხი, ვინც მაგ საქმეს ემსახურება. ეხლა რაც შეეხება ჩვენს კომპანიას, წამყვანმაც აღნიშნა, ისტორია დაიწყო ძალიან შორს 1991 წელს. ამით უკვე ბევრი რამე არის ნათქვამი. სათავეში ჩაუდგა 4 ძმა, რომლებიც დღემდე აქტიურად აგრძელებენ მუშაობას. ამ გზა იყო რთული, ძნელი, მაგრამ აქამდე მოვედით და ვამაყობთ, რაც გავაკეთეთ და რაც შევქმნით. ჩვენს ხელთარსებო, ჩვენს კომპანიაში აქვს თავისი ვენახები. აუცილებლად მინდა ვთქვა, რომ გვაქვს ვენახი ხვანჭკარაში, ამით ვამაყობთ ჩვენი საკუთარი ხვანჭკარას ვაწარმოებთ. და რა თქმა უნდა ხდება ჩაბარება ადგილობრივი გლეხებიდან, იმიტომ რომ მოთხოვნა არის ძალიან დიდი, არა მარტო ქართულ ბაზარზე, ასევე ექსპორტზე გავდივართ. ეხლა ამჟამად დაახლოებით 12 ქვეყანაში არის ჩამოთვლი, რა თქმა უნდა რუსეთი, ჩინეთი, საკმაოდ მზარდი და ძლიერი ბაზარი. ეს ორი ყველაზე დიდი წილია, სუპერ, რა თქმა უნდა, ამით ვიწყებ. რუსეთი, ჩინეთი. ხო, მაგრამ მე უფრო ტკბილი ლუკმები არის, ასე ვთქვათ, ევროპული ქვეყნები, გერმანია, საფრანგეთი, დიდი ბრიტანეთი და ასე შემდეგ. იცი, მაინც საინტერესო არის იგივე ევროპულ ქვეყნებში, როდის მოხდა გასვლა ექსპორტის დაწყება. ევროპის ქვეყნებში ნაწილობრივ მოხდა რომელიც აქტიურად იყო უფრო, ანუ როდის დაიწყო ეს? აი 2010 წლის შემდეგ მიდის ნელ-ნელა ემატება სხვადასხვა ქვეყნები და იაპონიაში და კოსტა-რიკაში გავიტანეთ ასევე ჩვენ ღვინო, სადაც შემიძლია ვთქვათ, რომ ვართ ასე ვთქვათ, პირველი ვინც ლენტი გაჭრა და დაიწყო ამ ქვეყნებთან თანამშრომლობა ვიყავით ჩვენ. ასევე მინდა აღვნიშნო, რომ გვაქვს ჩვენი ასე ვთქვათ, ცალკე ხაზი კერამიკის ჭურჭელში ღვინის ჩამოსხმის. ამაშიც ასე ვთქვათ, პირველი მერცხლები ვართ, არა მარტო ადგილობრივ ბაზარზე,
ასევე საზღვარგარეთ ანუ თქვენვე ამზადებთ? დიახ, ჩვენთან მზადდება საქართველოში, თან არის საკმაოდ გემოვნებიანად დახვეწილად შექმნილი, სადაც თითქმის ყველა ჭურჭელში იკვეთება ქართული შტრიხები და ქართული ორნამენტები. ვინც იცის ალბათ ეს საუბარი მიხვდება. კახა, მაინც საექსპორტო ბაზარზე, რადგანაც მოდი ამის გარშემო ვტრიალებთ, ეხლა ძალიან მნიშვნელოვანი არის, თქვა, წილობრივად ესე რომ ვთქვა, რუსეთი რო ცალკე გავწიოთ, ანუ რა წილი უჭირავს, თქვა, ცალკე ჩინეს და ცალკე თქვა ევროპას და აზიის ქვეყნებს საინტერესო არის. აი, ზუსტად რუსეთის შემდეგ წილობრივად ალბათ მაინც ჩინეთი მოდის. თუმცა ჩვენი ბაზარით საკმაოდ მზარდია და დიდი არის. რუსეთი და შემდეგ საქართველოს ჩინეთი. ალბათ ამ თავიდანობით. ხო, ანუ მე უფრო გამახვილება მინდოდა და ყურადღებას, რომ თქვა იგივე რუსეთს რო დავიდავანებო, თქვა იგივე გვახსოვს ის საკმაოდ რთული პერიოდი, როდესაც რუსეთმა საქართველოს ბაზარი ჩაკეტა და ნუ ნებისმიერ დროს არის ანალოგიური მოსალოდნელი. ამიტომ რამდენად გაქვს დივერსიფიცირებული ბაზრები სხვადასხვა ქვეყნებში, იგივე ევროპის ქვეყნებში და რამდენად მზარდია ევროპაშიც, აზიაშიც, ეს ძალიან მნიშვნელოვანია ეს საკითხი, იმიტომ რომ იქ თუ ზრდა მიდის, ეს იმას ნიშნავს, რომ საკმაოდ დიდი წარმატებები აქვს ჩვენ ღვინოს და რამდენად ხედავთ თქვა ზრდას იგივე ევროპის და აზიის სხვადასხვა ქვეყნებში. ზუსტად რუსეთის ემბარგოს შემდეგ დაიწყო განსაკუთრებით უფრო ფიქრი, რომ საჭირო არის ბაზრები ევროპაში, აზიაში და აი ამ 2006-8 წლის შემდეგ უფრო მეტად და მეტად დაიწყო მოძიება. დღემდე მიდის, ვითარდება, მე ყველა არ ჩამოვთვალე იმიტომ რომ ძალიან შორს აგვიყვანს, იქ იყო აშშ, კანადა, პოლონეთი, რავი, ძალიან ბევრ ქვეყნებში ხდება და კიდევ მიდის მოძიება და მუშაობა რომ უფრო მეტად გაიზარდოს და ასე ვთქვათ ალტერნატივა კონდეს. რაც აღნიშნეთ, მოდით ვენახებთ ხვანჭკარაში ეს ნათქმა უნდა უნიკალური არის და დიდი წარმატებაა კომპანიისთვის, აგრეთვე სად გაქვთ კიდე ვენახები? ვენახები გვაქვს ჩვენი ქარხანა თვითონ მდებარეობს წინანდალში და რა თქმა უნდა იქვე წინანდალში გვაქვს კახეთში. დიახ, კახეთში. ასევე მიკროზონებში გვაქვს ნაფარეულში, მუკუზანში, რავი, იმერეთში, ცოტა, მაგრამ ну გამომდინარე იქიდან თქვენ რაც ჩამოთვალეთ მოხმარება იმდენად დიდია მარტო საექსპორტო სანამ საქართველოს ბაზარზე გადმოვალთ რომ რა თქმა უნდა თქვენი არ გეყოფათ და გამომდინარე აქედან იბარებთ და რა თქმა უნდა ესეც საკმაოდ კარგი საქმეა და წინ გადადგმული ნაბიჯია ზოგადად ქვეყნისთვის და რისთვისაც მადლიერი უნდა იყოს ჩვენი მთავრობას და ის ადამიანები ვინც ყურძნის კულტურას ყურადღებას აქცევენ. მოდი გადმოვიდეთ კახა საქართველოს ბაზარზე. რამდენად არის განვითარებული საქართველოში ბოთლის ღვინის მირთმევის კულტურა? ბოთლის ღვინის კულტურის მირთმევა გაცილებით უფრო იხვეწება და დღითი დღე უფრო მეტი მომხმარებელი უჩნდება ბოთლის ღვინოს. ჩვენ შემთხვევაში ვიტყვი რომ ბოთლის ღვინო არის ქართველი ადამიანისთვის ცოტა ზე დიდი რაღაცა. თან როცა ბოთლზე აწერია შენი გვარი მილდიანი ამ შემთხვევაში აი დიდი პასუხისმგებლობა არის თვითონ მფლობელები უშუალოდ ჩართულები არიან წარმოებაში მთელი სულით და გულით ასე ვთქვათ თავიდან ბოლომდე იმიტომ რომ დიდი პასუხისმგებლობა არის სასწორზე დევს შენი ქვეყნის ნაწილი კულტურის სული ღვინო და პლუს ამას აწერია შენი გვარი და გინდა რომ იყო აი ყველაზე გამორჩეული ყველაზე მაგარი ამას ემატება საკმაოდ კრეატიულად და გემოვნებიანი შეფუთვა და ჯამში მომხმარებელთან მიდის რა ვიცი მაგარი პროდუქტი. ყოველ შემთხვევაში ვინც ერთხელ მაინც დალია მეორედ აუცილებლად უბრუნდება და კმაყოფილებას გამოხატავს. ნამდვილად ვიტყოდი რომ კომპანია მილდიანი არის ერთ-ერთი ლიდერი საქართველოს ბაზარზე და ნუ თქვენი საუბრიდან გამომდინარე რა თქმა უნდა სხვადასხვა ბაზრებზე ჩვენი ქვეყნის გარეთ. აქ ერთი კიდე მთავარი საკითხი ღვინის გარშემო რაც ალბათ ყველაზე საინტერესო იქნება, ანუ ყველაზე ლიდერი პოზიცია რომელ ღვინოს უჭირავს, ან რომელ სახეობას უჭირავს გაყიდვებში, როგორც ექსპორტზე, პირველი მოდი ვთქვათ, შემდეგ უკვე საქართველოში. ну პირველ რიგში ხა რუსეთიდან გამომდინარე და არა მარტო რუსეთიდან, საქართველოში ძალიან დიდად მოთხოვნადი არის ქინძმარაული ალბათ პირველ რიგში. მე ნახევრად ტკბილი ღვინო კი რუსეთის საყვარელი. ხო, არა, აქაც საკმაოდ პოპულარობით სარგებლობს, თუმცა ჩვენ აი წინანდალი არის კიდევ ძალიან მოთხოვნადი ღვინო, მუკუზანი ასევე ჩვენი საბრენდო ღვინო არის ქისი 2011 ქვევრის ხაზით.
ასევე არ მინდა აქვე არ დავამატორო 2011 წლიდან გვაქვს ქვევრის ხაზი საკმაოდ ესეც დიდი ისტორია და ხო მოდით ამაზე ცალკე კითხვის დასმას ვაპირებდი იმიტომ რომ ქვევრის ღვინო მაინც არის ქართველებისთვის ის კულტურა რომელიც განსაკუთრებით წარმოგვაჩენს ახლა ჩვენ ევროპულად დაყენებული ღვინით ვერავის ვერ გავაკვირებთ და მაინც ჩვენი კულტურა და ძირითადი აქცენტი მაინც ღვინის კომპანიებს აღებული აქვს ქვევრის ღვინოზე რამდენად თქვენი კომპანიაც ფოკუსირებულია ქვევრის ღვინოზე და თქვა რამდენად მზარდია ისი ბაზარი ესეც საინტერესოა რომ მოვისმინოთ საკმაოდ აი ყველაზე დიდად ზრდადი თუნდაც წინა წელი შევადავოთ უკვე წლევანდელ წელს იგრძნობა რომ ქვევრის ღვინოს უფრო და უფრო იხვეწება უფრო და უფრო მეტი მომხმარებელი უჩნდება და თუ გინდა რომ ის ჩამოსული ტურისტი უცხოელი გაოცო ძირითადად ხდება ჩვენი ქვევრის ღვინით რომელთაც თავს ვიწონებთ თან ამ ბოლოს გვაქვს ქვევრის ბუკეტი ესეთი ხაზი გავაკეთეთ სადაც თავმოყრილია 6 საკმაოდ ცნობილი ღვინოები ქართულიდან ქისი კაცითელი მწვანე საფერავები და საკმაოდ პოპულარობით სარგებლობს და მოწონს მომხმარებელს ართავარია ჩვენც ამისთვის ვართ ორიენტირებული ესე იგი ყველანაირი ისტორია მოვყევით რაც შეიძლებოდა აზეთ შეიძლება გვესაუბრა წარმოებაზე, ღვინის კულტურაზე, გაყიდვებზე, მაგრამ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი მაინც ხაზგასასმელი არის დისტრიბუცია, იმიტომ რომ თუ ღვინოს დისტრიბუცია არ გაუკეთდა საქართველოს ბაზარზე, ის ვერანაირად ვერ იქნება პოპულარული და ანუ მის წარმოებასაც და ასე შემდეგ, აზრი ეკარგება და მოდით ვისაუბროთ მცირედი მაინც იმ დადებითზე, რაც არის დღეს დისტრიბუციაში და ვთქვათ იგივე იმ პრობლემებზე, რაც დღეს დისტრიბუციას თან ახლავს. დადებითი რა გითხრა? ალბათ დადებითის ნელ-ნელა იქნება, იმიტომ რომ რაღაცნაირად ეს საქმე ივამ კიდევ ერთხელ მინდა ივამ მადლობა გითხრა, შენ ჩაუდექი ამ საქმის სათავეში და რაღაცა პატარ-პატარა ცირე, თუმცა ძვრები ნამდვილად არის და ეს არ შეიძლება ადამიანმა არ დაინახოს. პრობლემები ისევ და ისევ ბევრი რჩება. თუნდაც რამოდენიმე ასე ვთქვათ თაღლითური გზით მიმავალი ქსელები რომლებმაც დაასრულეს კარიერა და ბევრი პრობლემა შეუქმნეს კომპანიებს, იმიტომ თანხები ისევ რჩება ამოუღებელი და როცა რაღაცას ქმნი აკეთებ ძნელია ცა ვიღაცა ამას არ გიფასებზეც არ არის შენ პირიქით მიდიხარ ენდობი ყველანაირად ხელს უწყობ და ამ დროს ხდება ის რომ გარბის თაღლითურად მოტყუების გზით და ტოვებს ამდენ პრობლემას. ასე რომ კიდევ ერთხელ მაქვს იმის საშუალება, რომ ჩვენ ძვირფას მთავრობის მესვეურთ მიუთითო იმ პრობლემებზე, რომელიც რეალურად არსებობს და საკმაოდ სერიოზულად არსებობს და რაც მისახედა, იმიტომ რომ ადამიანები, რომლებიც ზრუნავენ ბიზნესის განვითარებაზე, რომლებიც ზრუნავენ იმ პროდუქტის განვითარებაზე, რომელიც არის ნამდვილად ქვეყნის სახე, ჭირდებათ მათ დგომა, მათ ერთადერთი რაც ჭირდებათ, ეს არის რომ იყვნენ დაცული ბაზარზე ნამდვილად სწორედ აღნიშნა კახამ იმ თაღლითებისგან, რომლებიც საკმაოდ სერიოზულ პრობლემებს უქმნიან და უბრალოდ მათ თანხებს თაღლითურად ითვისებენ, სხვას მე ამას ვერაფერს ვერ დავარქმევდი და კიდევ ერთხელ მინდა გულისტკივილი გამოვხატო და მოგიწოდოთ, რომ იმუშაოთ იმ საკითხზე, რომ საქართველოში დისტრიბუცია, რომელსაც საკმაოდ დიდი წილი უკავია ვაჭრობაში და საკმაოდ სუხე წილი უკავია ბიუჯეტის შევსებაში, არის დაუცველი და უნდა დავიცვათ ყველამ ერთად. ამის გასაღებზე თქვენ უნდა იფიქროთ, იმიტომ რომ თქვენ ხართ ქვეყნის მესვეურნე, თქვენ იცით რა ხდება, როგორ ხდება, ხოლო ჩვენ რიგ რჩევებს მოგცემთ ერთად. ეს გვაერთიანებს ჩვენ საქართველოს დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციას და მადლობა ყველა იმ წევრს, ვინც დობას გამოხატავს, ვინც ჩვენთან ერთად არის და დგას ამ ბიზნესის დაცვის სადარაჯოზე და ახლა მოდი ბოლოსკენ სამომავლო გეგმებზე რომ ვისაუბროთ კომპანიის. სამომავლო გეგმები არის კიდევ და კიდევ უფრო მეტად განავითაროთ, მოვიძიოთ სხვადასხვა ევროპულ ქვეყნებში გასაღების ბაზრები, ადგილობრივ ბაზარზე უფრო მეტად და კარგად ძლიერად დავდგეთ ასე ვთქვათ, რისი წინაპირობაც არის ამის დიდი იმედიც მაქვს, იმიტომ რომ 7 წელია მე ამ კომპანიაში ვარ მოღვაწეობ და ჩემს ირგვლივ არის შეკრებილი აი ძალიან მაგარი გუნდი, გულით სულით ანთებულები, რომლებსაც აქვს ერთი მიზანი, რომ ჩვენი საქმე გავაკეთოთ და ზოგადად ქართული ღვინის პოპულარიზაცია გავაკეთოთ, ну ამ შემთხვევაში ცოტათი მეტად ჩვენი კომპანიის და მაშინ როცა აქტიურად მიდის ქვეყანაში საუბარი მარიხუანას მოხმარებაზე თუ რამდენად სასარგებლოა, მინდა ყველას უთხრა, რომ მაინც ზომიერად რა თქმა უნდა ჯობია ქართული ღვინო მივირთვათ და ბახუცის ქვეშ ყოფნა რა თქმა უნდა უფრო სასურველია და უფრო მეტ ხასიათს გაძლევს იმისას რომ შემდეგ თქვათ იგივე
სიმღერით დაასრულოთ თუნდაც ეთერი. ბატონო გიორგი, რა სიტყვით? ალავერც გადმოვიდეთ თქვენთან. გამოგზავნეთ, გისმენთ? დიახ. პირდაპირ ალავერც გადმოვდივარ. ეს 4 შაბათი, ეს 4 შაბათი, როგორც եղან საზასი ამაშულმა მიმითითა, ეს 4 შაბათი მემადროვე ჩემო ძვირფასო, მე მინდა მხოლოდ კიდევ ერთხელ შეუერთდე ამ შემთხვევაში კახას მადლობებს ივაჭყონიასთან დაკავშირებით არაჩვეულებრივი პარტნიორობისთვის და თანაწამყვანობისთვის, რომელიც ყოველკვირეულად ძალიან ბევრ საინტერესო კომპანიას გვაცნობს, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ამ კომპანიებზე გონია, რომ ბევრი რამ ვიცით, ყოველთვის გვჭირდება საშუალება ივადან გამომდინარე რომ გავიგოთ მეტი და დღეს სწორედ მილდიანების ჯგუფთან დაკავშირებით იყო ძალიან საინტერესო ისტორია ამ კომპანიის გეგმებთან დაკავშირებითაც მთლიანად პორტფოლიოზე, რაზეც კახა აცანელიძემ ისაუბრა, მადლობა მას ასევე სტუმრობისთვის და მე მინდა მილდიანების ოჯახს ამ საოცარ დედმამიშვილებს უსურვო შემდეგი წარმატებები, ახალი პროექტები და განვითარება და მეტი ექსპორტი სხვადასხვა ქვეყნებში და ვიცი რომ უნარები ამ კომპანიას და მის მენეჯმენტს არაკლია და შეძლებენ და უფრო მეტად გაუთხოვენ სახელს ქართულ ღვინოს. ეხლა დრო არის მოგონი უკვე რომ ნინი ლონგურაშვილიც შემოგვიერთდეს ამჯერად უკვე თბილისის მერიდან. მიუხედავად იმისა, რომ სულ რამდენიმე წუთში დედაქალაქის მთავრობის ხდომა უნდა დაიწყოს, მისი ფოკუსი სულ სხვა ძალიან მარტივი მისახვედრია ნინისთვის, რა შეიძლება იყოს ბევრად მნიშვნელოვანი ნინი დილა მშვიდობისა გაცლი, არაფერს ვამბობ და შეგიძლია მოუყვა მაყურებელს რა საკეთებ მერიაში ამ წუთებში. მე მგონი რომ ამ ძაღლს ქვია ტიფანის. სწორია, მართალი ვარ. ეს ტიფანია. მე მგონი არა, გიორგი, ამ ძაღლს ქვია ნამდვილად ტიფანი. უკვე სახელი შეურჩიეს ეს თბილისის მერმა კახა კალაძემ გუშინ სხვათა შორის ინსტაგრამზე სტორის სახით დადო მისი ვიდეო და სახელი შევარჩიოთ ერთად და შევერქვა ტიფანი და ტიფანი რო გავშიფროთ, ნუ ერთი ასოს დამატება მოგვეწევს და თბილისის ფანი გამოდის. ტიფანი მოკლედ გუშინ თბილისის მერმა კახა კალაძემ ცხოველთა მონიტორინგის თავშესაფრიდან აიყვანა. სხვათა შორის ეს მინდა აღვნიშნო, რომ არის ძალიან კარგი და სწორი მესიჯი და მიუხედავად იმისა, რომ ქართველებს თითქოს გგონია, რომ მეტისი აუცილებლად უნდა იყოს ქუჩაში, აუცილებლად უნდა ცხოვრობდეს გარეთ, წვიმაში. არა, ადამიანებო, ესენი არიან უფრო მეტად ჭკვიანები, უფრო მეტად საყვარლები და უფრო მეტად უყვარვართ ვიდრე ჯიშიან ძაღლებს. და სხვათა შორის კიდე ისიც მინდა აღვნიშნო, რომ ტიფანის შემთხვევა, რომ ის სახელმწიფო დაწესებულებაში მუშაობს თუ ცხოვრობს, შეიძლება იმუშაოს კიდევ, იმდენად ჭკვიანი აღმოჩნდეს, ეს არ არის პირველი შემთხვევა. მინდა ვთქვა, რომ ძაღლი ყავდა ამერიკის ყოფილ პრეზიდენტს ბარაკ ობამას, სანი და ბო თუ აქვს დები ობამები, რომლებიც არც მეტი, არც ნაკლები თეთრ სახლში ისე ცხოვრობდნენ, რომ ნუ რა ვიცი, თავისუფლება ქონდათ სრული. ასევე ძაღლი ყავს პუტინსაც, სხვათა შორის. პუტინს ყავს საკმაოდ ბევრი ძაღლი და არაერთი და ბოლოს მას აჩუქეს იაპონელებმა იუმე, ასე ქვია და საკმაოდ ესეთი მკაცრი გამომეტყველების ძაღლი და მას ყოველთვის იუმე ყავს გვერდით, რადგან თუ ისეთი შეხვედრა აქვს სერიოზული, ყოველთვის იუმე მის გვერდით არის, რადგან მას როგორც აღნიშნე მკაცრი გამომეტყველება აქვს. გადავიდეთ ტიფანიზე, მოკლედ. ტიფანი ცხოვრობს მერიაში. ჯერ ძალიან ისეთი არის, რაღაცნაირად დაჩვენებული თავშესაფარში ცხოვრობდა და ჯერ ვერ ხვდება სად არის. თუმცა მინდა აღვნიშნო, რომ მას ისე გაუმართლა, ესეთი გამართლება ჩემ ძაღლსაც კი არ აქვს, რომელიც ახლა სახლში ცხოვრობს და დიდი ალბათობით ტელევიზორს უყურებს, იმიტომ რომ დედა ჩემი ყოველთვის ზურთავს, რომ აი დედა შენი ახლა არის ტელევიზორში და ალბათ ეჭვიანობს, რომ ტიფანი მყავს ხელში. ტიფანი არის წლამდე, მას ჯერ არ აქვს სახლი, მაგრამ ის კახა კალაძის ოფისში ცხოვრობს. გუშინ ჰყავდა კახას თავის ოფისში და ხშირად ატარებს მის ოფისში დროს. მოგეთ ასე, ტიფანის ბედს ჩვენ აუცილებლად მოვიკითხავთ კიდევ ახლო მომავალში, თუ რა ბედიელის მას თავრობის ხდომაზე არ დაუშვეს, მაგრამ იმედი მაქვს, რომ ცოტა ხანში სრულუფლებიანი წევრი გახდება თბილისის მერიის.
მის ბედს არაფერი დახტევს მეგონი. მე მეგონა ეს თუთას დედა იყო და ეს აღმოჩნდა რომ ორშვილიანი დედა არის უკვე. თუთას დედაც ვარ და ბუბუს დედაც ვარ. ჯერ ბუბუს დედა ვეყავი, ახლა თუთას დედა ვარ. ბუბუწინ უპირატესი არის. ხო, თუ გავითვალისწინებთ. ტიფანის დედაც გავხდები თუ საჭირო იქნებ. ხო, ნუ აგაზე კალაძე ეჭვი მაქვს რომ ძალიან შეგეცილება და არ დათმობს ტიფანის, რასაც უყურე შენს არაჩვეულებრივ ჩათვლას ეს დავამატებ რომ განსხვავებით სხვა მსოფლიო ლიდერებისგან პუტინს ერთი ცუდი ჩვევა აქვს რომ თავის ასე ვთქვათ ოთხფეხა მეგობრებს კოლეგების დასაშინებლად იყენებს პერიოდულად და ამაში განსაკუთრებით გამეცადინებული გერმანიის ლიდერი ანგელა მერკელი ყავდა, რომელსაც პანიკური შიშები და ფობიები აქვს ძაღლების და ის ფოტო გადაფარვად რაც გამოიყენეთ, კიდევ ერთხელ ასახავს ეს გავარვარებული თვალები რო აქვს შიშისგან მერკელს. მოკლედ მე ტიფანის პრეზიდენტის ისტორიას გადასასრულს აბა დაამატენინი, თორე დაიწყო საქმიანი დილა უკვე ბერიაშიც. ერთი რამ მინდა ხო ჩართვის დასასრულს დავამატო. თბილისის მერმა გუშინ როგორც აღნიშნა ცხოველთა მონიტორინგის სააგენტოში, როდესაც იმყოფება და მან თქვა რომ ის გავრცელებული ჭორი რომ თითქოს ცხოველთა მონიტორინგის სააგენტოში არის გავრცელებული ჭირი, არ შეესაბამებაო სიმართლეს. თუმცა მე ამ ინფორმაციით და საკმაოდ ისეთი ვიდეოები არსებობს ახლა მომავალში გამოყვანილ ზაღლებზე, რომლებიც ცხოველთა მონიტორინგის სააგენტოდან არიან ზუსტად გამოყვანილები, არიან ჭირით დაავადებულები და მე აი ამ ინფორმაციაზე დაყრდნობით უკვე ვიწვევ ჩვენს მერს პოლემიკაში შეიძლება ესეც ითქვას, თუნდა ჩვენთან გადაცემაში მობრძანდეს, თუნდა ჩვენ მერიიდან ჩავერთებით. მოკლედ აგვიხსნას სიტუაცია თუ რატომ თქვა მან რომ ჭირი არ არის თავშესაფრში გავრცელებული, ამ დროს საკმაოდ ბევრი ზაღლი გამოვიყვანეთ თავშესაფრიდან, რომლებიც სწორედ ჭირით იყვნენ დაავადებულები. შენ მე მინდა რომ შენს მუდმივ თავს შესაფარს და საბინადროს დროულად დაუბრუნდე BMG-ში გეოდევით ზოვრეთის პირველში. მადლობა შენ და ტიფანის არაჩვეულებრივი ჩართვისთვის. ჩვენ ახლა მოკლე რეკლამაზე გავალთ. ზაზა აბაშიძე და ბექაბაციკაძე უკვე ემზადებიან თავისი რუბრიკისთვის. მათ სერგი კაპანაძე ეყოლებათ სტუმრად, რომელიც სულ რამდენიმე წუთში მცირედი სარეკლამო პაუზის შემდეგ უკვე დავიწყებთ გავაგრძელებთ მაუწყებლობას. მეტი რეკლამა TV პირველს. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი.
დღეს 4 შაბათი არის, რაც იმას ნიშნავს, რომ ანა ლაპიაშვილის გულის გასახეთქად არის სპორტის რუბრიკა და კიდე უფრო თუ გავუხეთქავთ გულს, ფეხბურთზე ვილაპარაკებთ ამ შემთხვევაში. მე და მუდმივი თანაწამყვანი ბექა ბაციკაძე ამ რუბრიკის. ჩვენი ლაპარაკის თემა იქნება ამ შემთხვევაში ჩემპიონთა ლიგა, რომელიც გუშინ განახლა და სტუმარიც ფეხბურთისთვის და სპორტის რუბრიკისთვის მეტად უცნაურად შეიძლება გეჩვენოს, თუმცა არც მეტი არც ნაკლები დეპუტატი სერგი კაპანაძე იქნება და მასთან ერთად გავარჩევთ ჩვენ ჩემპიონთა ლიგის მომავალ თამაშებსა და გარკვეულ პროგნოზებსაც გავაკეთებთ. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. სტარტ თემებზე უნდა ვიყო. ხო, დღეს ფეხბურთზე ვაპარაკობთ და ის იშვიათი მომენტია, როდესაც არც ქართულ ფეხბურთს შევეხებით და არც უბრალოდ ვიტყვით, ასე რომ შეგიძლიათ შვიდად მოგესმინოთ. ესეში პირველი თემა არის განახლდა გუშინ ჩემპიონთა ლიგა. რა მოლოდინები იყო ზოგადად? აი განახლდა ვინ არის ფავორიტ გუნდად ვინ მიგაჩნიათ და ეს აი ტოპ გუნდები, აი სამი გუნდი ან ყველაზე ფავორიტები ვინ არიან, ვისაც აი ვისგანაც ველით ყველაზე კარგ თამაშს და პრინციპში ფავორიტებიც არიან ზოგადად ტურნირის მოგების. მოგესალმებით, ძალიან მოხარული ვარ ამ თემაზე გითხრათ, არა პოლიტიკაზე. აუ, ჩემპიონთა ლიგის განახლება იყო რაღაც სუფთა ხაერი რო შემოვა საფეხბურთო სამყაროში, იმიტომ რომ ვინც ახლა უყურებს წამყვან ჩემპიონატებს, ხო, ყველგან თითქმის გარკვეულია ვინ არის ჩემპიონი. ნუ ახლა იტალიას თუ არ ჩათვლით, იქ სიტი გაიქცა და ვერავინ აღარ დაეწევა, აქ ბავარია გაიქცა, ვერავინ აღარ დაეწევა, იგივე ბარსა, იგივე PSG, ანუ რაღაც ინტრიგა აღარ არის, ხო, და ამიტომ ჩემპიონთა ლიგაში ახლა ეს ყველა გუნდი, რომელიც თქვი ჩემი აზრით არიან რეალური პრეტენდენტები 4-ვე რომ მოიგებენ, მაგრამ რა თქმა უნდა ჩემპიონთა ლიგა არის და ვერავინ ვერ გაიგებს და როგორ იქნება. გუშინე მოლოდინი იყო რომ იუვენტუსი ფავორიტი იყო, ბერს ეგონა რომ ტოტენჰემიც ითამაშებდა საკადრის ფეხბურთს. თუმცა რეალურად ითამაშა კიდეც კი არა, ჩემი აზრით აჯობა კიდეც გუშინ იუვენტუსს. კი, გუშინ ძალიან მაგარი ტური იყო, ორივე თამაში კარგი იყო. მე სიტი და ბაზელი ძალიან მომეწონა 4 გოლით, ან ისე რომ სიტი მაჩვენა რომ არცაც წასვლას არ აპირებს, ასე ვთქვათ და ნებისმიერ გუნდს შეუძლია ეთამაშოს. კი, შორტსტასლოს არის, ყველა ჩემპიონატში იღებს ამ მონაწილეობას. ხო, ყველგან დარჩენილი არის და ყველგან მოგების შანსი აქვს, ასე რომ რაღაც შეიძლება რა ქვია, პოკერი გააკეთოს, ხო? მაგრამ რა შეიძლება ტოტენჰემ იუვენტუსს ჩემი აზრით ძალიან კარგი თამაში იყო და ტოტენჰემი რატო მიაჩნდათ რომ ესეთ ხელწამოსაკლები გუნდს და გაუგებარია, იმიტომ რომ ჯერ თამაში არ აქვს ლიგაზე საერთოდ წაგებული. მე შესანიშნავი დაცვა ყავს და პლუს კიდე ახლა ჰარიკეინი და წინახაზი ძალიან მაგარი ყავს. ამიტომ ესე თქვა რომ ახლა მაინც და მაინც მეორე ნომრად თამაშობდა გაუგებარია. ხო, სახლში თამაშობს ძალიან მაგრად. ხო, ერთადერთი თამაში აქვს წაგებული საერთოდ მათ შორის პრემიერ ლიგაშიც და აქედან გამომდინარე ჩვენ მგონია რომ ძალიან დიდი შანსი აქვს რომ გავა. ცუდი ის არის რომ დღევანდელი გუნდის მდგომარეობიდან ხანდახან არ ამოდის მსჯელობა. ანუ საუბარი ხომ არის რა გამოსვლელი გუნდია იუვენტუს ბელჯიაკი არის გამოსვლების ამბავი პრინციპში ჩემპიონთა ლიგაზე ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ მგონი ამ ინფორმაციის ნაკლებობაც იყო რომ რაღაცა ძალიან ხელწამოსაკრავი გუნდი ეგონათ. აი ბაზელი მანჩესტერ სიტის სცენება იყო და ამ შემთხვევაში საინტერესოა ზოგადად აი როგორ ხედავთ შეიცვალა თუ არა ჩემპიონთა ლიგა ისე რომ ბაზელის დარგუნდებს უკვე პრინციპში შანსი აღარ აქვს რომ წინ გავიდნენ ასე ვთქვათ და ანუ უფრო ხო აი ბალანსი აირია ხო და ამ შემთხვევაში ერთი არის მდიდარი გუნდები რომლებიც ნუ უკვე ძალიან დომინანტები არიან და პატარა გუნდები რომლებსაც ძალიან უჭირს აი ამ ბალანსს ეგრე არის ხა რა თქმა უნდა იგივე ეს დარჩენილი გუნდები რო აიღოთ 5 ინგლისური გუნდია დარჩენილი ხო ანუ აქედან ახლა 5-დან რამდენი გავა ნახევარფინალში შეიძლება მოსულო ვერც ერთი ვერ გავიდეს ნუ ხო და მეორე სხვა არიან გუნდები რომლებიც ხო აი ბაზელისთან თუმცა იცი რა არის მე მაგალითად მაინც არ ვარ მომხრე იმის რომ ესეთი გუნდები საერთოდ უშანსოთ იყვნენ და არ მიიღონ მონაწილეობა იმიტომ რომ არის ხოლმე გამომწყინებები რა და ახლა მონაკო პორტოს ფინალი გამონაკლისი იყო ორი ასეთი ანდერდოგი იყო ხო ფინალში მაგრამ ისე არის ხოლმე ეგეთი გუნდები რომლებიც რაღაც კარგ თამაშს საჩვენებენ შარშენდელი მონაკოც ამის მაგალითია შარშენდელი მონაკოც ამის მაგალითია და ახლა ისტორიულად თუ შეხედოთ შეიძლება წრემოდელი PSG-ს ეგრე იყოს ხო არასდროს ფინალში არ არის მიხედავთ რომ გალაქტიკოა და რაღაც სასწაული გუნდი ყავს ხო არ არის გამორიცხული რომ ეგეც მივიდეს ამიტომ მე მგონია რომ უკვე ჩვენერი პატარა ქვეყნებისთვის რაღაცა შანსი მაინც რო იყოს სადღაც წინ გაძვრეს ესეთი სისტემა ძალიან თუდი არა და ბუნებრივი გადაც შევახდება მერვე ფინალების მე როგორც წესი ეგეთი გუნდები არ არის ვინც რჩება მე ის მიდის კიდეც ბოლომდე ხო თუმცა არის პრობლემა თუ მერვე ფინალი თამაშობს ქართულმა გუნდმა ახლა მე არ ვარ წინავდი წააგოს ეტის 4-0 არა არ გვიდა სევდიანზე რაც შეეხება ანუ გუშინ ასე გამართ და დღესაც საკმაოდ ისეთი თამაშები ახლა ანონსი თუ იმშელებთ რეალი პარი სენ-ჟერმენი პორტო ლივერპული მოდი პორტო ლივერპული დავიწყოთ აქ ვითომ გამოკვეთილი ფავორიტი იდეაში ლივერპული უნდა იყოს მით უმეტეს მეორე თამაში აქვს სახში ინგლისში მაგრამ მე ვფიქრობ რომ პორტოც არ არის ასე ვთქვათ საჩუქარი მე მგონია რომ არის მაინც ლივერპული გამოკვეთილი ფავორიტი წინახაზი ძალიან მაგარი ყავს სადაც ფირმინოც ანუ და ფირმინო საერთოდ
ბომბარდირობისთვის, კრისტიანოს თუ არ ჩავთვლით, იბრძვის ხო? გუშინ იგას, რო კეინმა, მაგრამ მე მგონი აქ შანსი რო ეხლა ამოუკაჩოს, ამიტომ არის ალბათ მაინც ფავორიტი, თან სახში ძალიან მაგრა თამაშობს ლივერპული. სიტი ერთადერთი გუნდია, ვისაც დამარცხებული ყავს, ამიტომ ამ თამაში თუ რაღაც დიდი ანგარიში არ წააგო, მე მგონია რომ ძალიან დიდ შანსს შეინარჩუნებს იგივე ფრეზე და მინიმალურ წაგებაზეც რომ მე სახში დააბრუნოს, მაგრამ პორტო მეორე მხრივ ერთ-ერთი იმ გუნდთაგანი არის, რომელიც ასევე კარგად თამაშობს, სახში ძალიან კარგი შედეგი აქვს, ოღონდ უბრალოდ ძალიან დაძაბული აქვს, ხო, ანუ ებრძვის ბენფიკასაც და სპორტინგსაც და ამიტომ მე მგონია რომ მაინც ვერ გაძლებს რაღაც ეგეთი საბჭოებად, იმიტომ რომ რაღაცა ბოლომდე ჩართული არის ყველა ფრონტზე. პორტუგალიაში ძალიან დაძაბული სპორტი. მაგრამ აი იდეაში ბაზელი არ არის, პორტო რომ გუშინ ბაზელმა უშანსო წააგო. არა, ნამდვილად არის, თან სახში პორტო ძალიან ძლიერი გუნდია და თან ახლა ასეთ მაღალი ტემპის და ასეთ პრესინგის ფეხბურთს თამაშობს, ამიტომ ესეთ თამაში ნებისმიერ რამ შეიძლება მოხდეს. თან ვიზავიც ახლა ლივერპული არის მიუხედავად დიდი პატივისცემისა და რომელიც არ არის საუკეთესო ფორმაში, მოდი ვთქვათ, მაინც მიუხედავად იმისა, რომ სახში კარგად თამაშობს. ერთ-ერთი გამორჩეული შეხვედრა იქნება ჩელსი ბარსელონა, რომელიც ანუ მეროთფინალებში იქნება და ეს თამაშები ისეთი არის, ხო, თუ გადავხედოთ ისტორიას, ზედრამატული არის ხოლმე, აი აქ როგორი არის სერგი შენი იცი რა არის? მე მგონია რომ აბა ძალიან ძლიერი საქმეა რა თქმა უნდა, ნუ ყველა კარგად იცის ჩელსი რა დღეშიც არის ახლა, ხო? ძალიან ცუდი სეზონი აქვს, წვრთნას ზოლის მოხსნა თვითონაც არ იცის, ხო? ანუ ეს გასაგებია რომ სერიოზული პრობლემაა ბოლო პერიოდში განსაკუთრებით, ხო? მაგრამ მეორე მხრივ ახლა ჩელსია მაინც ხო და ამიტომ შეგვიძლია ნებისმიერი თამაში ითამაშოს მაღალ დონეზე, წვრთნელი კონტე მაინც მაღალი დონის წვრთნელია, ყველა კარგად იცის და ნებისმიერ დროს შეგვიძლია ორი თამაში ისე ჩაატაროს, რომ ყველა გუნდს მოუყვეს. თან ჩემპიონთა ლიგაზე რაღაც სხვანაირად. ხო, თან ჩემპიონთა ლიგაზე სხვანაირად მართალია, ხო, ერთის არის, ანუ ეს კრიზისები, ანუ იგივე იყო ჩელსიმ რომ ჩემპიონთა ლიგა მოიგო, ძალიან კრიზისული მდგომარეობა იყო, იქაც ანუ ეს ჩემპიონთა ლიგის ფორმატი პრინციპში მაგიტო არის კიდე ერთ საინტერესო, რომ სრულიად კრიზისულმა გუნდმა შეიძლება ამოქაჩოს და მოიგოს და გავიდეს. თან ის იძლევა საფუძველს ბარსელონა კი გამართალია ესპანეთის ჩემპიონატში გაიქცა და ეგ რეალს 14-17 გოლს უგებს და ხეტაფეს ვეღარ უგებს სახში. ხო, თუმცა მეორეც ვეღარ ხეტაფეს რაღაც ისეთი ბარსელონაა, რაღაც უფრო დაბალანსებული, ვიდრე აქამდე იყო, ესეთი მეგა თამაშები არ აქვს ხოლმე. ხო, უჭირს თამაშების მოგება. ეხლა იგივე ის მესის ამ ტურნირში აქვს 3 გოლი გატანილი, ხო? ვიღაცა შეიძლება თქვას, რომ ჯერ 3 აქვს და ეხლა აიშვებს, მაგრამ ხუთი გაიგებს, მაგრამ რომ მოკლედ ჯერჯერობით რაღაც თავი მაინც და მაინც ვერ გამოიჩინა. თამაში 3 გოლი არ არის მესის. პრინციპში კოუტინოს გადასვლით არ ვიცი ამას იყო საუბარი, რომ იქ გადაწყობა მოუწია ხო რეალურად ვალვერდეს და შეიძლება ეს დაალაგებული 4-4-2 რაღაცნაირად აირია და ეს ბოლო თამაშებში რაღაც ჩანდა რომ დემბელე ჩემამატა რომელიც შეჯერებით ვერ ადაპტირდა კარგად. მაინც მეგონია რომ ბარსელონა გავა, იმიტომ რომ ასეთ თამაშებში სახლში განსაკუთრებით ძალიან მაგრა თამაშობს ხოლმე, ჩელსისთანაც ისეთი კაი გამოცდილება აქვს, საინტერესო თამაშები შეტანილი, მე მგონი მაინც გაცდება ჩელსის, მაგრამ ძალიან საინტერესო თამაში. მოგდეთ ჩემს ყველა თითქმის წყვილი არის საინტერესო ხარ. არ მithქვია რეალი პესეჟი, ხო, დღევანდელი, რომელიც ალბათ არის მშვენება ამ მერვედფინალების, ხო და მიხედავთ იმისა, რომ ბევრს არ მოწონს პესეჟი და ის როგორ თამაშობს, მე მგონია, რომ საფრანგეთის ჩემპიონატი რო აიღო, ჩემპიონატის ნათამაშებები რო შეადარო, პესეჟი თამაშობს ალბათ ყველაზე მაგარ ფეხბურთს. თან რეალს არჩევა. ციფრებშიც შევხედოთ ღირებულებებით არის ყველაზე ეს ძვირად ღირებული გუნდები იქნებიან, ვინც მოედანზე. აღარ ვამბობ, მილიარდებით სასაცილო ხდება. პესეჟი არის ის რაც 2000-იანებში ადამიანები არის, იყო რეალი, ხო, ყიდულობენ რაღაცა მეგავარსკვლავებს სასწაულ ფასად და მე მგონია ამდენი ვარსკვლავი მართლა მე მგონი არც არ თამაშობს. დღეს უფრო მეტი ვარსკვლავი მე მგონი პესეჟში იქნება, ვიდრე ფორმის მხრივაც გონი უფრო კარგ ფორმაშიც არის. ფეხბურთის ხარისხი პესეჟში შემიძლია არის ერთ-ერთი საუკეთესო ევროპაში. დღევანდელი მდგომარეობით, ანუ რასაც ფეხბურთსაც პესეჟი თამაშობს და რა ფეხბურთსაც რეალი. მე არ მომხარ რეალს რა ისტორია აქვს და პესეჟის. ისტორიები რო დავაჯახოთ. ვინ არის ფავორიტი? ძალიან თანაბარი პესეჟი ეს უნდა გიქცე. არა, ძალიან თანაბარი ამბავი, იმიტომ რომ აქ არის მართლა რაღაც ეს კოლექტიური გამოცდილების ამბავი, ხო, იმიტომ რომ პესეჟში არ არიან ფეხბურთელები, რომელსაც ესეთი მაღალ დონეზე 100 ადრე დიდ გუნდთან დატაკების დიდი გამოცდილება კი ნეიმარ შეიძლება აქვს, კავანის ამდენივეს, მაგრამ არა ეს უკვე ბოლოსკენ ამ ეგეთი ხო და მაგრამ ეგეც ბოლო 2 წლის ამბავია ხო არ არის რაღაც დიდი ხნის გადახდა რეალი ბოლო 20 წელიწადში სამჯერ გამარჯვებული ოღონდ რა ფორმა არა მე მგონია რომ თანაბარი ამბავია ერთი ფანი წერდა რომ ასე რა გასვლის შანსიო მარტო იმ შემთხვევაში იქნება რეალს რეალის ფორმზე თუ ბენზემა რონალდო და ბეილი გაიხსენებენ ფეხბურთის თამაშს და ნეიმარს დააუწყება ფეხბურთის თამაში ანუ იმიტომ რომ მართლა მაგარ ფორმაში არის პესეჟი
ამიტომ ჩემი აზრით ცოტათი წინ მაინც ეს დავაყენებდი ამ ფორმებიდან გამომდინარე. ყველაზე მეტად ვის გაუმართლა წელიწადში? ხო, ვის გაუმართლა და ვის არ გაუმართლა, ეგეც საინტერესო არის. მეგონი რომას გაუმართლა ყველაზე მეტად, იმიტომ რომ ცოტა უფრო ძლიერ გულს შეხვედროდა შანსი არ იქნებოდა და იქნებოდა მეორე ნომერი. თან ისე თამაშობს ახლა სერიაში რომ ვერ იტყვი მაინც და მაინც რომ ძალიან მაგარ ფორმაშია, ანუ შახტარს ამიტომ ალბათ გაცდა. მაგრამ მეორეს ხრივ ერთ ანუ შახტარსაც გაუმართლა რომ უფრო თავისი ხასიათის გუნდს შეხვდა და ამ შემთხვევაში დიდებიდან ავიღან, დიდებიდან ალბათ ყველაზე უფრო ხო ერთადერთი გუნდია მე ხო მაინც შემოტენო ხოლმე ქართული ტრაგიკული ამბები და ხოჭოლავას გუნდი არის და ტრაგიკული რატო ახლა არა ზოგადად ქართულ ფეხბურთზე დაუვისას ისე ამ შემთხვევაში კარგი არის როდესაც ერთადერთი ქართული ფეხბურთელია არ გაუმართლა ბეშიქტაშს ხო რომელიც დაეტოვე ხოლმე თურქეთის ჩემპიონატში ახლა ძალიან მაგარ ფორმაშია და ჩემპიონობის შანსი აქვს ხო ებრძვის ტრადიციული დაპირისპირება არის ანუ ბავარიასთან ტრისას თან ამ ფორმაში ყო ბავარიასთან რომელსაც სულ დამტვრეული ყავს 4-5 ფეხბურთელი და მაინც იღებს ძალიან ბავარია შეკვდება უკვე არ გამართლება არის ბიზნესში როდესაც ნებისმიერ გუნდთან პრინციპში ხა არც რეალს არ უნდა და პარი სენ-ჟერმენი და არც პარი სენ-ჟერმენს რეალი ხო ხა ეგ ეგრეა რომ ყველა ფიქრობს რომ ცოტა შედარებით სუსტ გუნდ შეხვდეს თუნდაც მე ფინალში, იმიტომ რომ მე ნებისმიერ შემთხვევაში მეოთხე ფინალში და ნახევარ ფინალში რთული თამაშები აქვს. კიდევ ერთი თემა PSG-ზე რო ახსენე, მე PSG-ს მას შემდეგ მიყვარს, რაც ჩარშან ბარსას შეხვდა, ანუ ბარსა რო გაცდა იმის ფერი შემიყვარდა პარი სენ-ჟერმენს. ხო, გონი ძალიან შეგიყვარდა, ძალიან შეყარებოდა, იმიტომ რომ კინაღამ გამოვაგდოდა რა. კინაღამ არ ითვლება. ეგეცა. პრინციპში ეს უფრო პოლიტიკის ნაწილი არის ამ შემთხვევაში ფეხბურთის თუ შეიცვალა ეს სატრანსფერო პოლიტიკაზე წესები FIFA ცვლილებასაც აპირებს ამ შემთხვევაში გაყიდული და შესყიდული ფეხბურთელების ღირებულებითი ჯამი რო ერთი უნდა იყოს ჩემპიონთა ლიგის ასე ვთქვათ შინაარს თუ შეცვლის და ამ შემთხვევაში ხო არ გვაქვს იმის შანსი რომ აი თუნდაც პატარა გუნდებმა და ჩვენ ვლაპარაკობთ ისე ქართულ ფეხბურთს შემოვაშორებთ მე აი ჩვენ მაირო ქვეყნის წარმომადგენლებმა რომელსაც ძალიან უჭირთ რა და მე თვითონ ეს ისტორიაში ჩავხედავთ აი ეკონომიკური ფაქტორები GDP რო აიღო მოსახლეობა საქართველოს მსგავსი ქვეყნის კლუბები ვერ აღწევენ წარმატებას ფეხბურთში ანუ უფრო მეტი შანსი ხო არ აქვს და ასევე თუნდაც ბაზელს და სხვა მსგავს საშუალებას მე შეიძლება არა ვარ მომხრე ეგეთი ხელოვნური გათანაბრების და იმიტომ რომ ჯამში ალბათ დაიწევს მე თამაშების ხარისხი და ამიტომ შეიძლება ესეთი ამბავი ჯობდეს რა თქმა უნდა რაღაც შეზღუდვები იგივე ეს ფინანსური fair play რომელიც არსებობს დღეს ეს კარგი არის ალბათ სწორია მაგრამ რაღაც უფრო მეტი შეზღუდვა რომ მაინც და მაინც ხელოვნურად გაათანაბრო არ მგონია რომ კიდევ ერთხელ მე თვითონ მილანის გულშემატკივარი ვარ და ამ ფინანსურმა fair play-მ შეიძლება ძალიან დააზიანოს გუნდი წელს თუ რაღაცა დიდი სანქციები თეორიულად შეიძლება ემუქრებოდეს ჯერ მოაგვარდეს მაგრამ იმიტომ რომ ბევრი ფული დახარჯეს და შედეგები არ აქვს შესაბამისი და ამიტომ ეს პრობლემა შეიძლება იყოს ხო მაგრამ საბოლოოში არა ვარ მაინც მოხრე იმიტომ რომ ჯობია რომ მოკლედ კარგი გუნდები ყოველთვის იქნებიან კარგი გუნდები და წესით იქ უნდა თამაშობდნენ უკეთესი ფეხბურთი და კარგი ჩემპიონატები რომელიც არის იქნებიან კომოცინავე ჩემპიონატები და იმიტომ იყიდება მათ ტრანსლაციები ამხელა ფასად იმიტომ შემოსავალი ხო რეალურად აი ევროპა ლიგასაც ხო შევეხოთ რაღაც მილანი ვახსენეთ და ევროპა ლიგას შევეხოთ იმიტომ ჩემთვის ერთადერთი გუნდი რომელსაც მართლა ესე ბავშვობიდან გულშემატკივრი რომ თავიდან ბოლომდე არის მილანი და ევროპა ლიგაზე შემიძლია დავყოლოთ მილანზე. სხვა თამაშები იმდენად საზღარია. ესეც საინტერესო თემა არის ფინანსური ჭრილი ერთის მხრივ ჩემპიონთა ლიგის და მეორეს მხრივ ევროპა ლიგის გამარჯვებული იღებს როგორც მახსოვს თუ არ ვწდები აი შეიძლება იმდენივე ფული დააგროვა რამდენიც მერვე ფინალში ან მეოთხე ფინალში გასული ხო და ესეც მოტივაციას ასე ვთქვათ აგდებს და თუნდაც დიდი გუნდები ვინც არის აქ ერთადერთი ეს დამჭერი ის იყოს რომ ჩემპიონთა ლიგაზე გადადიხარ მაგრამ თუ ეს 4 ხელს თუ ისედაც გადიხარ მაშინ ხო არ იკლავ თავს ხო რა თქმა უნდა არის ეგ მომენტი ხო მაგალითად მინასაც აქვს ეგ მომენტი ჯერჯერობით დიდი გუნდი არ შეხვედრია არც ერთი ახლა ლუდოგორეცია შემდეგი მე მგონი რომელსაც ალბათ იმედი მაქვს რომ გაცდება და მე უკვე წამოვლენ გუნდები რომელთანაც უკვე სერიოზული თამაშები იქნება წესით ხო და ახლა მილანის შემთხვევაში მაგალითად რაც თქვი ზუსტად ეგ შემთხვევა არის ალბათობა იმისა რომ საერთოდ ვერ მოხდეს ევროპაზე მიხედავთ იმისა რომ იბრძვის და ახლა ბოლო დროს ფორმაში არის მაინც მაღალია იმიტომ რომ ახლა ჩამორჩება მაგალითად ევროპა ლიგის ზონას 3-4 გუნდით ხო და ამიტომ შეიძლება ვერ გავიდეთ ერთადერთი შანსი იყოს როგორც მანჩესტერმა გააკეთა ხო
მოტივაცია აქვს. მოტივაცია არის არსენალის ავარაუდოთ ნაპოლი. არა, ნაპოლი გადის, მაგრამ თასის ამბავით ნაპოლისთვის. ნაპოლი ლეიფციგია თამაში. ამ შემთხვევაში იტალიური კლუბს ერთი ეგუცნაურობა ახასიათებს, რომ აი ის მაინც არ აინტერესებს ეს ევროპა ლიგა, ამ შემთხვევაში ნაპოლი არის ხოლმე, რომელიც ნუ მაინც გადის ჩემპიონთა ლიგაზე, ანუ მიუხედავად აი ამ ესეთი რა ბონუსისა, დიდად ყურადღებას არ აქვს. ნაპოლის შანსი აქვს რომ მოიგოს. ოღონდ ეს მეოთხე ფინალებიდან აღარ არის ხოლმე. მეოთხე ფინალი ნახევარს ახლოს უკვე მოდის ფინალი და შეიძლება მოიგო, მე როგორც წესი აქცევენ ხოლმე ყურადღებას, თუ რა თქმა უნდა ჩემპიონატში არ აქვს ისეთი მდგომარეობა, რომ აი რესურსები უნდა გადაანაწილოს. ხო, მაგალითად მილანს ეს პრობლემა ექნება ნამდვილად, იმიტომ რომ ისეთი კალენდარი აქვს შემდეგი რამდენიმე კვირის განმავლობაში და თუ ისე მოხდა რომ ეს თამაშები მოიგო, სამპდორია დარჩა, რომა დარჩა, ინტერი, მე ჩემპიონთა ლიგის შანსი უჩნდება, ამიტომ შეიძლება უფრო მეტი ყურადღება მიაქციოს ხოლმე სერიას უდრე ღრმა შემადგენლობითაც ასე ვთქვათ მილანის ამწუხოდ ვერ დაგვეხნით ეს. უფრო ღრმა არის ვიდრე შარშანი იყო, მოდი ასე ვთქვათ, მაგრამ ხო, ზამში ვერ გამოირჩევა სამწუხაროდ, ასე რომ იდეაში ჩემპიონთა ლიგას თუ დაუბრუნდეთ, წლევანდელი სუპერსტარი თქვენი ოპერაციაც უსვენენ, ნეიმარი არის, ვისაც ეს გამოკვეთილად კარგ ფორმაში ყოფდა, ეს ცალკე პლანეტაზე ყოფდა უთელჩები. მარტო ჩემპიონთა ლიგას უკვე ამ შემთხვევაში ჩემპიონი კრისტიანოს მეგონი ვერ ჩამოწევთ, იმიტომ რომ 9 გოლია გატანილი და ჩემპიონთა ლიგის მასშტაბით წინ არის ხო ყველაზე უფრო. მაგრამ კი მე მგონია რომ ნეიმარი და გასაგებია დღევანდელი დაპირისპირება გამოკვეთს აი ვისი სახელობის ჩემპიონთა ლიგა იქნება ასე რომ. რამდენი საათი დარჩა? 12 საათი. ეს შეიძლება ბოლოს სანამ დავამთავრებთ, მაინც ვინიგაშნიათ ფავორიტად ამ შემთხვევაში ჩემპიონთა ლიგის მე შევაჯამოთ წლის ბოლოს ნახოთ ვისი გამარცხება. ჩემს ბარსელონა. აი მე ვიტყოდი რომ City ბავარია ბარსელონას შორის იქნება ჩემი აზრით ერთ-ერთი მე სუბიექტური დავრჩები და ხოსი იუვენტუსა ჩელსის ვიტყვი. რა გამისკდება? ხო, უნდა დავასრულოთ. ხო, პრინციპში ამ შემთხვევაში ბექაბაციკაძესაც საქმის კურსი აქვს დასაყვანი, სერგი გაბანაძე პარლამენტში მიდის და მეც რამეს და მე წეფარდი ვარ და ფიქრობ აი ეს ჩავფიქრდი და ვეღარ მივყევი ვერ ჩემპიონთა ლიგას, ვერც ევროლიგას. ჩემ თვალწინ არის სერგი კაპანაძე, პროფესიონალი დიპლომატი, ჩემ თვალწინ არის სერგი კაპანაძე, ვასადროდის გუნდის კაპიტანი, ჩემ თვალწინ გაიარა სერგი კაპანაძემ გრასის დამფუძნებელი და მე წამოსული იქიდან პოლიტიკოსი, ნუ ეხლა სპორტული ეს თავისუფალ დროს ეს არის თავისუფალ დროს სერგი კაპანაძე შეგიძლიათ საქმიან დილაში აი ესეთ განსხვავებულ და ძალიან მნიშვნელოვან ამპლუაში ყოველთვის ჩვენთაგანისთვის იხილოთ ბექაბაციკაძესთან და ზაზა აბაშიძესთან ერთად. მადლობა მეგობრებო. არ ზაზა აბაშიძე არის უსაქმოდ, მეთქუნეთ სულ მალე ფრანგულად ამეტყველდება ჩვენთან პირდაპირ ეთერში და კიდე 1000 გვარ რუბრიკას გაუძღვება. იდეები არ აწუხებს, კვირაში ორჯერ მინიმუმ რაღაც ახალ რუბრიკის იდეას მიგდებს და გიო ეს და ეხლა თბილისთან დაკავშირებით ძალიან საინტერესო თემაზე ვმუშაობ და მოკლედ წარმატებები და წარმატებული დღე სერგი კაპანაძეს და ბექაბაციკაძეს და ზაზა აბაშიძეს. კარგი, გავიდეთ მოკლედ რეკლამაზე, სტუმრები ყავს უკვე საქმიანი დილის კულისებში ძალიან საინტერესო თემით და წამოწყებით გიბრუნდებით სულ მალე. საქმიანი დილის ეთერში დღეს კიდევ ერთი საინტერესო წამოწყება გვაქვს. მომდევნო რამდენიმე ოთხშაბათი დროს დავუთმობთ ბირთვული გაუვრცელებლობის საკითხებს. ერთი შეხედვით ეროვნული უსაფრთხოების თემა ძალიან მნიშვნელოვანია ბიზნესთან და თითეული მოქალაქის ცხოვრებასთან. როგორ და რანაირად ამ კითხვებზე პასუხის ძიებაში ჩვენი პარტნიორები სამოქალაქო საბჭოდან დაგვეხმარებიან. ამ რუბრიკაში ვისაუბრებთ როგორ ხდება ან როგორ უნდა ხდებოდეს სტრატეგიული პროდუქტის კონტროლი, რა საერთაშორისო ნორმები განსაზღვრავს ქვეყანაში სტრატეგიული პროდუქციით ვაჭრობას, როგორია საკანონმდებლო ბაზა, რამდენად ინფორმირებული არიან კონკრეტული ბიზნესები ამ მიმართულებით, როგორ განსაზღვრონ მათ ექვემდებარებიან თუ არა მათი პროდუქციის მიხედვით კონტროლს და როგორ მუშაობენ ის ბიზნესები და უწყებები, რომლებიც რადიოაქტიურ პროდუქციასთან არიან რაიმე ფორმით შეხებაში. მოკლედ, ჩვენ ვიწყებთ და დღეს მასპინძლობთ გიორგი კობეშავიძეს, ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახურის საბაჟო დეპარტამენტის უფროსის მოადგილეს, მონიკა დორადო, შტატების საელჩოს EXPC-ის ოფისის მრჩეველს და შორენა ლორთქიფანიძეს, სამოქალაქო საბჭოს წარმომადგენელს, პოლიტოლოგს, რომელიც ყველა ამ რუბრიკის პარალელურად იქნება ჩვენთან ერთად და დაგვეხმარება ფაქტობრივად ჩვენც რომ ამ თემაში გავერკვეთ უფრო მეტად. მოგესალმებით, შონა, მინდა რომ შენგან დავიწყოთ თავად განმარტოთ, რას ნიშნავს ზოგადად ეს თემა, ეს საკითხი, იმიტომ რომ თავიდან ცოტა რთული არის პარალელის გავლება ან სიახლოვის შეგრძნება, რაც უკავშირდება ბირთვულ უსაფრთხოებას მოქალაქეებთან და ბიზნესებთან ვითმეტეს.
დიდი მადლობა პირველ რიგში ამ ინიციატივისთვის, თანამშრომლობისთვის. თქვენ ახსენეთ, ანა, რომ ძალიან მნიშვნელოვანი კავშირია ერთის მხრივ უსაფრთხოებასა და მეორეს მხრივ ვაჭრობას, ეკონომიკური ურთიერთობების განვითარებას შორის. და აი ამ კავშირს სწორედ ერთმნიშვნელოვნად განაპირობებს, რასაც ჩვენ უწოდებთ სტრატეგიული პროდუქციით ვაჭრობა, ანუ ორმაგი დანიშნულების პროდუქციით ვაჭრობა. და რა არის ორმაგი დანიშნულების პროდუქცია, სტრატეგიული პროდუქცია? ეს არის იარაღი, მასალები, პროდუქცია, ყველაფერი, რისი გამოყენებაც შესაძლებელია როგორც სამოქალაქო მიზნებისთვის, ასევე მასობრივი განადგურების იარაღის დასამზადებლად, შესაქმნელად, დიზაინისთვის, გადასატანად და ასე შემდეგ. და ამაში ბუნებრივია გულისხმობთ, რომ ასევე პროგრამულ უზრუნველყოფასაც. არსებობს ნუსხები, საერთაშორისო ნუსხები, რომელშიც ასახულია და წარმოდგენილია ის პროდუქტები, ის პროდუქცია, რომელიც წარმოადგენს სამხედროს ერთის მხრივ და მეორე ორმაგი დანიშნულების პროდუქცია. საქართველო 2014 წლის 1 ოქტომბრიდან მას შემდეგ, რაც ძალაში შევიდა ჩვენი ახალი საკანონმდებლო ბაზა ორმაგი დანიშნულების ექსპორტის კონტროლის რეგულირების, ასე რომ ვთქვათ, შესახებ, მიუერთდა ევროკავშირის ნუსხებს, სამხედრო ნუსხას და ორმაგი დანიშნულების პროდუქციის ნუსხას. მინდა რომ მაინც კიდევ ერთხელ დავაკონკრეტო, რომ შედის მათ შორის ლაბორატორიაში გამოსაყენებელი ნივთიერებები, რომელიც ან უფრო შესაძლოა ადვილად აღქმადი იყოს მოსახლეობისათვის, რატომ არის კავშირში თითოეულ მოქალაქესთან, იმიტომ რომ შეიძლება წარმოიდგინონ, რომ თავდაცვის რაიმე ფორმის შეიარაღებასთან მათ არანაირი კავშირი ძალიან დიდი კავშირი. აი მაგალითად თანამედროვე ცხოვრება თუნდაც წარმოუდგენელია სამედიცინო სფერო დიაგნოსტიკა, აი ბირთვული და რადიაციული მეთოდებით, მკურნალობის მეთოდების გარეშე. და აი ეს ერთ-ერთი სფეროა, რომელიც პირდაპირ ჩვენ გვიკავშირდება ამ მასალების უსაფრთხოება, უსაფრთხო ჩემოტანა, რომელიც გამოიყენება დიაგნოსტიკაში, მკურნალობაში, აი როგორ ახერხებს ამას, ხო, როგორ უძღვება ჩვენ 14 წელი ახსენე, როცა საკანონმდებლო ბაზის ცვლილება და განახლება მოხდა. დღეს რეალურად რა ფორმით ხდება სახელმწიფოს მხრიდან უზრუნველყოფა, რომ არ მოხდეს გაუვრცელებლობა ისეთი ნივთიერებების, რომელიც არასწორად გამოყენების შემთხვევაში შესაძლოა ძალიან ცუდი შედეგებით ახდენდეს გავლენას ადამიანებზე. შეიძლება ითქვას, რომ საქართველოს საკანონმდებლო ბაზა და ინსტიტუციური მოწყობა სრულიად პასუხობს საერთაშორისო სტანდარტებს ბირთვული გაუვრცელებლობის დასაკვირველია. შესრულების ნაწილში ყველაფერში პასუხობს და მე ალბათ მონიკაც და ბატონი გოგიც ისაუბრებენ ამაზე და ერთს დავამატებ. ანუ სრულიად პასუხობს. ერთი რომ აი ამ სფეროში სახელმწიფოს ანგარიშვალდებულება საერთაშორისო ინსტიტუციების მიმართ ასევე ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ანუ ატომური ენერგიის საერთაშორისო სააგენტო, სხვა ინსტიტუციები მაქსიმალურად საქმის ყურში არიან ამავე დროს რა ხდება, რასთან გვაქვს შეხება, ხო, როდესაც ეს ლეგალურ გადაზიდვებზე ალაპარაკი. ნუ ამ სფეროში რატო უნდა აკონტროლოს სახელმწიფომ სტრატეგიული პროდუქციით ვაჭრობა? იმიტომ რომ რამდენიმე საფრთხე არსებობს. ერთი რომ საერთაშორისო ნორმების დამღუებმა ქვეყნებმა არ ჩაიგდონ ხელში ეს მასალები და ჩვენ აქ საუბარი გვაქვს ჩრდილოეთ კორეაზე, ირანზე, რომელიც ამდენი წელი სანქცირებული იყო მისი ბირთვული უკანონო, ასე რომ ვთქვათ, არალეგალური პროგრამის გამო, ხელში არ ჩაიგდონ ტერორისტებმა და ამ კუთხით 2004 წლიდან გაეროს უშიშროების საბჭოს რეზოლუცია 1540, რომელიც მოუწოდებს ქვეყნებს სწორედ ბირთვული ტერორიზმის, ასე რომ ვთქვათ, წინააღმდეგ საბრძოლველად და საქართველოს ბუნებრივია მიერთებულია და ამ რეზოლუციას. ასე რომ საკანონმდებლო ბაზა მოწესრიგდა ჩვენი დასავლელი პარტნიორების, ჩვენი ამერიკელი პარტნიორების, ევროკავშირის დახმარებით, მაქსიმალურად ინსტიტუციები არსებობს, რომელია მთავარი, სხვა მოკეთ აქ ძალიან მნიშვნელოვანია სხვადასხვა ინსტიტუციებს შორის თანამშრომლობა, ხო, სააგენტოებს, სახელმწიფო ორგანიზაციებს შორის. ასე რომ ეს ნაწილი, სწორედ რომ ეს ელემენტები არის და აღსრულება, რასაც enforcement-ს უწოდებთ, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია და ასევე მნიშვნელოვანია ამ სფეროში ბიზნესსა და სახელმწიფოს შორის ურთიერთობა, რომ ბიზნეს გავაგებინოთ, რამდენად მნიშვნელოვანია. იცით რა, უკვე ნელ-ნელა მე მგონი, რასაც საბაჟო დეპარტამენტი აკეთებს, რაშიც გვეხმარება ამერიკის შეერთებული შტატების სწორედ ის პროგრამა, რომელსაც წარმოადგენს მონიკა, ჩვენი ორგანიზაცია როგორც ერთგვარი ფასილიტატორი აი ამ პროცესების, ნელ-ნელა მე მგონი მათი ცნობიერება აი ამ სენსიტიური საკითხების შესახებ იზრდება. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი.
მოდი მოვიკითხოთ ეს ინფორმაცია და დარწმუნებული ვარ უფრო დაზუსტებით და სრულად გვეტყვის ბატონი გიორგი კობეშავიძე, იგი ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახურის საბაჟო დეპარტამენტის ერთ-ერთი ხელმძღვანელია, ხელმძღვანელის უფროსი მოადგილე გახვალთ, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. ბატონ გიორგი, მაინტერესებს რა მოცულობით ფიქსირდება საერთო ჯამში ეს ეგრეთ წოდებული არა, სტრატეგიული ასე ვთქვათ პროდუქტი საბაჟოზე და რეალურად თუნდაც ექსპორტისას რა პროცედურებთან არის დაკავშირებული ეს ყველაფერი საბაჟოზე? მოგეხსენებთ, ზოგადად საკონტროლო ნუსხებში ის ორმაგი დანიშნულების პროდუქცია, რომელიც ეგრეთ წოდებული შორნა გესაუბრათ ამის თაობაზე, კონტროლირდება ექსპორტზე უფრო მეტწილად, იმიტომ რომ აქ საბოლოო მოხმარება არის საინტერესო, იმიტომ რომ ძირითადად თელ სოფლიოში ორმაგი დანიშნულების პროდუქცია საკონტროლებენ ექსპორტზე, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ის მშვიდობიანი ბიზნესისთვის იქნება თუ არა გამოყენებული, ეს აინტერესებს ექსპორტიორ ქვეყანას. ეხლა რაც შეეხება საკონტროლო ნუსხებს. ეს საკონტროლო ნუსხები ევრორეგულაციებთან მთლიანად ჰარმონიზებულია და ჩვენ ფაქტიურად გადმოვიღეთ ევროკავშირის ნუსხები. თუმცა შეიძლება ვთქვათ, რომ 2017 წლის ვერსია არა გვაქვს, იქ მცირეოდენი ცვლილებები მოხდა, ამას გამოვასწორებთ ახალ მომავალში. რაც შეეხება ამ enforcement-ს, რომელიც შორნა მახსენა, ის ხდება ნებართვების მეშვეობით. ესე იგი, ორმაგი დანიშნულების პროდუქციის ნუსხაში არსებული პროდუქცია საჭიროებს ექსპორტზე ნებართვას, რომელსაც გასცემს შემოსავლების სამსახური. აქვე მინდა აღვნიშნო, რომ ამ საკონტროლო ნუსხების ჩამონათვალში არსებობს ისეთი სტრატეგიული დანიშნულების პროდუქცია, რომელსაც ჩვენ არა მარტო ექსპორტზე, არამედ იმპორტზეც და ტრანზიტზეც ვაკონტროლებთ. მასაც სპეციალური ნებართვა. დიახ, მას სანამ შემოსავლების სამსახური გასცემს ამ სტრატეგიულ დანიშნულების პროდუქციაზე, ნებართვას ესაჭიროება თავდაცვის სამინისტროს სამხედრო ტექნიკურ საკითხთა მუდმივმოქმედი კომისიის რეკომენდაცია, რომელ კომისიაშიც ვთქვათ გაერთიანებულია სხვადასხვა სამინისტროებიდან და უწყობლებიდან ექსპერტები, დიახ, რომლებიც მსჯელობენ ამა თუ იმ ტრანზაქციის, ასე ვთქვათ, მიზანშეწონილობას. ბატონო, შეიძლება თუ არა ითქვას, მე ვიცი რომ შემოსავლების სამსახური სრულად ფლობს ამ ინფორმაციას, მაგრამ ყოველთვის არის რაღაცა ზღვარი კონფიდენციალობის და თემის ამ შემთხვევაში მნიშვნელობიდან და სტრატეგიულობიდან გამომდინარე, ვინ არიან ის იმპორტიორები და ექსპორტიორები? ხო, ან რომელი სფეროს წარმომადგენლები, რომელი სფეროს ბიზნესები არიან? ცხადია იმიდან გამომდინარე, რაზეც კანონი გაძლევს საშუალებას ბრძანებას. ნუ რაც შეეხება საქართველოს, ახლა ყველასთვის ცნობილია, რომ ჩვენ არა ვართ ესეთი პროდუქციის მწარმოებელი ქვეყანა, იმიტომ რომ აქ არის საუბარი ბირთვულ ტექნოლოგიებზე, სარაკეტო ტექნოლოგიებზე, ქიმიური იარაღის, ასე ვთქვათ, შექმნისათვის საჭირო ქიმიურ ნივთიერებებზე, რა თქმა უნდა, ჩვენ ესეთი ტიპის პროდუქციის მწარმოებელი ქვეყანა არ ვართ, თუმცა რაც შეეხება იგივე ქიმიურ მრეწველობას, არის ესეთი ტიპის საწარმოები, რომლებიც უშვებენ ორმაგი დანიშნულების პროდუქციას, ასევე მაგალითად ნავთობგადამუშავებელი საწარმოებია, არის ასევე ელექტრონიკაში ისეთი ტიპის საწარმოები, რომლებიც თქვათ აი ამ პროდუქციის გატანისას საჭიროებენ იმპორტის აღებას. და რა ეტაპების გავაჭირდებათ ბიზნესებს იმისათვის, რომ ანუ ერთი კონკრეტული მაგალითით რო ავწეროთ, საწყის ლიცენზიის მიღებით, მათ შორის თავდაცვის სამინისტროს თან კონტაქტი, საბჭოს რეკომენდაცია. ანუ ერთი კონკრეტული შემთხვევა რო აგვიწეროთ იმისათვის, რომ თქვენთან საბაჟოზე მოსვლის შემთხვევაში მას ყველა დოკუმენტი გქონდეს მზად. პირველ რიგში ამ თემაში აუცილებელია იმის იდენტიფიცირება, არის თუ არა ესა თუ ის ნივთი ან პროდუქცია ორმაგი დანიშნულების, იმიტომ რომ რომელიც შეუძლია ნახოს ონლაინ ჩამონათვალის სხვა შორის ძალიან რთული თემაა. ექსპერტებსაც ხანდახან ჩვენ ადგილზე გვიჭირს ხოლმე ამის იდენტიფიცირება და ხშირ შემთხვევაში უცხოელ ექსპერტებს მიმართავთ ხოლმე ამ იდენტიფიცირების დროს, იმიტომ რომ ეს საკითხი მოითხოვს უფრო ფიზიკოსის, ქიმიკოსის, ბიოლოგის ცოდნას და ამ შემთხვევებში ჩვენ მიმართავთ ხოლმე ესეთ დახმარებისათვის. აი მაგალითისათვის შემიძლია გითხრათ ერთი მაგალითი, რომ ცოტა ნათელი გახდეს ამ იდენტიფიცირების დროს, რა პრობლემები შეიძლება
მოხდეს მაგალითისათვის ჩვენ ადრე 2014 წლამდე კანონმდებლობაში ლითონის მილი ექსპორტზე საჭიროებდა ნებართვას. თუმცა ეს მილი შეიძლება გამოყენებული ყოფილიყო იგივე კანალიზაციაში, წყლის გაყვანილობაში, გაზის გაყვანილობაში და ამ შემდეგ, ხოლო სწორედ აი დღევანდელი კანონმდებლობისას თქვათ დაზუსტებები და შენიშვნები და კომენტარები იმაში მდგომარეობს რომ ყველა მილი არ არის ორმაგდანიშნულების ის მილები არის ზუსტად ორმაგდანიშნულების რომლებიც გამოიყენება ბირთვულ ტექნოლოგიებში ცენტრიფუგებში გაზის ცენტრიფუგებში და რა თქმა უნდა აქედან გამომდინარე ის მილი რომელიც დამზადებულია განსაკუთრებული ლითონებისაგან და იქ ამდენი პროცენტი ეს ლითონები უნდა იყოს სამში გამოყენებული. კი ბატონო, აი ასე ჩვენთან გვაქვს საქმე და ამიტომ საჭიროა ჩაღრმავება. ასე ვთქვათ, იდენტიფიცირების დროს რომ განვასხვაოთ ნამდვილად არის თუ არა ეს ნორმალდანიშნულების. სავალუტო კონტროლი ეს ბოლო მოკლე კითხვა მაქვს ბატონ გოგი, რამდენად შედის ამ თქვენს განსაკუთრებული ყურადღების ნაწილში როგორც შემოსავლების სამსახურის? ეს სავალუტო კონტროლი ეხლა არ დაწყებულა საბჭოთა დეპარტამენტის მიერ დიდი ხანია, თუმცა აი ამ ბოლო პერიოდში მსოფლიომ გაამახვილა ყურადღება იმასთან დაკავშირებით, რომ შავი ფულის მოძრაობა, ასე ვთქვათ, არადეკლარირებული ფულის მოძრაობის დროს უფრო მეტი რისკია იმისა, რომ დაფინანსებული იქნეს სწორად ტერორისტული ორგანიზაციები ამ არალეგალურად ვთქვათ ქიმიური, ბირთვული ან ბიოლოგიური ბომბის დამზადება და აქედან გამომდინარე გადაჭრულია სავალუტო კონტროლი ექსპორტის კონტროლთან. სხვა შორის აქვე მინდა გითხრათ, რომ რაოდენ გასაკვირიც არ უნდა იყოს ამ ბოლო პერიოდში შემოვიდა ეგრეთ წოდებული არამატერიალური ნივთების ცოდნის, იგივე განათლების, ასე ვთქვათ, კონტროლის საზღვარზე, იმიტომ რომ აქ შეიძლება ცოდნაც იქნეს გადაცემული და ამ შემთხვევაში ესეთი ტრანზაქციებიც კი, როდესაც ნახაზები, ასე ვთქვათ, თეორიული მასალა გადაეცემა საზღვრიდან და გადის ექსპორტზე, ამ შემთხვევაშიც სხვა შორის გასაკვირიც არ უნდა იყოს ნებართვა ესაჭიროება ესეთ შემთხვევაში. Monica, again, great to have you with us. Tell us a bit more about let's begin with countries. Where do we stand? I'm really Shorena and Mr. Kobeshavidze briefed us about ჩვენ ძალიან მოკლედ ვისაუბრეთ ამ თემასთან დაკავშირებით. I don't know, arrangements or requirements, whatever it was. ჩვენ ვისაუბრეთ მოთხოვნებზე, სტანდარტებზე, მაგრამ თქვენი ხედვის წარწერიდან როგორც ქვეყანა რა ადგილას ვიმყოფებით დღეს და რა ძირითადი მოთხოვნები უნდა დავაკმაყოფილოთ. Sure, great. Again, thank you for having me. დიდი მადლობა იმისათვის, რომ მომიწვიეთ. ძალიან კარგი შესაძლებლობაა ჩემთვის, რომ განვიხილო ეს ძალიან გლობალური და მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც დაკავშირებულია საექსპორტო კონტროლთან. რა ადგილას იმყოფება დღეს საქართველო? ჩვენი პროგრამის ფარგლებში შეიძლება ვთქვათ, რომ საქართველო ჩვენი ერთგვარი ვარსკვლავური პარტნიორია. მე აქ 2014 წლიდან ვიმყოფები, როდესაც უკვე შეიცვალა კანონი და დაინერგა ახალი კანონი, შესაბამისად მე თვალს ვადევნებდი ამ კანონის ცვლილებას, ვეხმარებოდი ქვეყანას იმაში, რომ განევითარებინა ტექნოლოგია, ეწარმოებინა ტრენინგები შესაბამისი დასაქმებულებისათვის და ჩვენ ასევე რა თქმა უნდა ვაწარმოებთ ჩვენი გამოცდილების გაზიარებას და ჩამოვიყვანეთ ექსპერტები იმისათვის, რათა განვიხილოთ გაუვრცელებლობის ამგვარი მასალების გაუვრცელებლობის საკითხი, ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია ფინანსური საკითხი, განსაკუთრებით ბანკებისათვის. ყველა დაინტერესებულია ამ მიმართულებით, თუ როგორ უნდა მოხდეს ამ ახალი მიმართულების ნავიგაცია, შესაბამისად ჩვენი თვალთახედვიდან ჩვენ ძალიან ვაფასებთ პარტნიორობას საქართველოსთან. ისინი ნამდვილად ლიდერები არიან სხვა პარტნიორებთან
პარტნიორებს შორის, მაგრამ ექსპორტის კონტროლი არის მუდმივად აქტიური საკითხი, რომელიც იცვლება, ახალი საფრთხეები ჩნდება ჰორიზონტზე, შესაბამისად ყოველთვის არსებობს ახალი რამ, რისი განვითარებაც არის შესაძლებელი. მაგალითისთვის ახალი ტექნოლოგიების დანერგვა არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი დღესდღეობით და ჩვენ მოვიწვიეთ ახალი ექსპერტები იმისათვის, რათა უფრო დაწვრილებით ვისაუბროთ ამ საკითხთან დაკავშირებით, მაგალითად არასახელმწიფო აქტორების შესახებ და ამ კონტროლის შესახებ, რომელიც არის ძალიან აქტიური თემა. ასევე ინერგება ახალი ტრენინგები და ვახდენთ ამ ტრენინგების ინსტიტუციონალიზაცია საქართველოს მასშტაბით, რაც არის ახალი დონე ჩვენი თანამშრომლობისა, მაგრამ რაც ძალიან მნიშვნელოვანია არის ის, რომ საქართველოში არის ძალიან კარგი კანონი, ეს არის ძალიან კარგი ინფორმაცია, რომელიც თქვენ მოგვაწოდეთ, მაგრამ სანამ შემდეგ შეკითხვაზე გადავალ კიდევ გვაქვს თუ არა ახალი გამოწვევები 2018 წელს თუ თუ სწორად გავიგე ეს არის მუდმივად აქტიური პროცესი ეს არის მხოლოდ და მხოლოდ გამოწვევა საქართველოსთვის ეს არის გამოწვევა მსოფლიოსათვის მუდმივად უნდა გქონდეთ ინფორმაცია ახალი რისკების ახალი საფრთხეების შესახებ ახალი მასალებისა და ახალი ქიმიური განადგარების შესახებ რომელიც ბატონმა გიმაღნიშნა საქართველოს კანონმდებლობა შეესაბამება ევროკავშირის სტანდარტებს შესაბამისად როდესაც ევროკავშირი შეცვლის საკუთარ სტანდარტებს საქართველოს უნდა უპასუხოს ამ გამოწვევას ეს არის დაკავშირებული ტექნიკური ექსპერტების რეკომენდაციებთან და განსხვავებულ პროცედურებთან შესაბამისად წელს ჩვენ ვეხმარებით ქვეყანას იმაში რომ მოახდინოს მოდიფიცირება საკუთარი კანონმდებლობისა და ხანგრძლივ პერსპექტივაში ეს იქნება მუდმივად მზარდი, მუდმივად აქტიური პროცესი. საქართველოს არის ვარსკვლავური პარტნიორი, ეს არის თქვენი სიტყვები, დიახ, ნამდვილად ეს პროგრამისათვის, პროექტისა და თქვენი ოფისისათვის ასეა. ეს ნიშნავს იმას, რომ თქვენ ადარებთ საქართველოს სხვა ქვეყნებს იმასთან მიმართებით თუ როგორ ასრულებს ის საკუთარ მოვალეობებს, არა მხოლოდ მოვალეობებს, არამედ მოთხოვნებსაც და გვადარებთ თუ არა რეგიონულ ქვეყნებს თუ ზოგადად მსოფლიოს მასშტაბით შეიძლება ითქვას, რომ ჩვენ ვართ ვარსკვლავური ქვეყანა. შეგვიძლია ვთქვათ, რომ გლობალური მასშტაბით ძალიან კარგად ასრულებს საქართველოს საკუთარ მოვალეობებს. ეს არის დაკავშირებული მიდგომასთან. რადგან ქვეყანა შეუძლია უბრალოდ შეასრულოს საკუთარი მოვალეობები და ამის იქით აღარ წავიდეს, მაგრამ საქართველოს შემთხვევაში ეს არის იმის მზადყოფნა, რომ შეასრულოს იმაზე გაცილებით მეტი ვიდრე ევალება და ეს არის დაკავშირებული საქართველოს მზადყოფნასთან, რომ განავითაროს მუდმივად საკუთარი შესაძლებლობები. საქართველოში ყველა ცნობიერებს, რომ ეს არის გლობალური გამოწვევა და ეს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ამგვარი მზაობა, ამგვარი მზადყოფნა ქვეყნისაგან. ჩვენ რა თქმა უნდა მივაწოდებთ მათ ექსპერტიზას, განსხვავებული ექსპერტებისაგან და შეიძლება პროგრამის ფარგლებში დაიხარჯოს მილიონობით დოლარი, მაგრამ ქვეყნის მზაობა არის აუცილებელი. დიდი მადლობა. ფასილიტაცია გასაგებია მესმის და ძალიან ვაფასებ ამას, მაგრამ ძალიან რთულია უამრავ პროექტებს ვაშუქებთ ჩვენ ახლა ან ჩართულები ვყოფილვართ შორენა. რა არის მთავარი, რამაც ესე იმოქმედა შედეგზე. მინდა მონიკას ნარატივიც გავაგრძელო და თან რაღაცა განსხვავებული გათქმევინო და როგორ გამომივა, არ ვიცი წინასწარ, მაგრამ ვცდილობ რატო შედგა ეს საერთო პოზიტივი, აი ესე მინდა რეზუმირება გავუკეთო ამ ჩვენს დღევანდელ დაწყებას საუბრისას ოთხშაბათობით. რატომ გიპასუხებთ? პირველ რიგში ჩვენთვის, როგორც არასამთავრობო კვლევითი ცენტრისთვის, ძალიან დიდი გამოწვევა იყო, როდესაც აი მონიკა ჩვენთან მოვიდა პირველად ოფისში და რაღაცა ამ იდეაზე, რომ იქნებ ჩართულიყავით აი ამ მთავრობას და ბიზნეს შორის რაღაცა ურთიერთობების ფასილიტირების პროცესში. ჩვენთვის უცხო სფერო იყო სრულიად, მაგრამ ნუ ჩვენ რა გამოცდილება გქონდა? ეს იყო შვედეთის რადიაციული უსაფრთხოების სააგენტოსთან ერთად ბევრი წელი
მწვრთნელი ვმუშაობ და ჩვენ შევისწავლეთ საქართველოს ბირთვული ისტორია, დავწერეთ წიგნი, რომელიც სხვა ჯერ ძალიან ვამაყობთ იმით, რომ 2014 წლის ბირთვული გაუვრცელებლობის სამიტზე საქართველოს დელეგაციამ წარადგინა როგორც აი ესე რაღაც ღია ქვეყანა თანამშრომლობისთვის, რომელსაც შესწავლილი აქვს თავისი ბირთვული, ასე რომ ვთქვათ, კვლევებში გამოცდილება. და ამის შემდეგ პირველი ნაბიჯით დავიწყეთ, ეს არის შევისწავლეთ არსებული, ვნახეთ არსებული კანონმდებლობა, ინსტიტუციური ბაზა, გავიცანით ყველა stakeholder-ი და შემდეგი ნაბიჯი უკვე აღმოჩნდა ის, რომ ეხლა დრო არის, რომ აი ბიზნეს სექტორსაც შევხედოთ, რომელიც საკმაოდ თავიდან რომ ვეკავდით, ეს ჩვენ თვითონ რა თქმა უნდა საბაჟო დეპარტამენტს უფლება არ აქვს ესე პირდაპირ მოგაწოდებს, ხო? ამიტომ ჩვენ რაღაცა პატარა ანალიტიკური საგამოძიებო სამუშაო ჩავატარეთ, შევხედეთ, შევისწავლეთ, ვნახეთ, რომელია ეს კომპანიები, რასაც წარმოებენ და აი ეს ნელ-ნელა მოვაგროვეთ ეს ინფორმაცია და შემდეგ უკვე ვუკავშირდებოდით. თავიდან ცოტა სკეპტიციზმი იყო ეხლა, მაგრამ პრინციპში პირველი სემინარები ბიზნესთან უკვე ამერიკის საელჩოს დახმარებით იყო ჩატარებული, ასე რომ აღარ გაგვიჭირდა. შემდეგ რა ვიცი, მე მგონი რაღაცა ჩვენი ორგანიზაციის რაღაცა საიმიჯოა ის, რომ ჩვენ აი ეს ურთიერთობები კეთილგანწყობა რაღაცა ძალიან გამოგვდის, მაგრამ ამავე დროს ძალიან გახსნილია ყველა ჩვენი პარტნიორი სახელმწიფო უწყება, ბატონი გოგის ორგანიზაცია, თავდაცვის სამინისტრო სამხედრო ტექნიკურ საკითხთა დეპარტამენტი, რომელიც ძალიან თანამშრომლები არიან ამ ურთიერთობებში, ასევე გარკვეულწილად ჩვენ გვიწევს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურთანაც თანამშრომლობა სუსთან, რომლებიც ასევე მათი ანალიტიკური დეპარტამენტი აქტიურად არის ჩართული. ასევე მინდა გითხრათ, რომ აი ყველა ამ stakeholder-ის მონაწილეობით ჩვენ უკვე მესამე წელია ვაწყობთ საქართველოს საერთაშორისო რეგიონული უსაფრთხოების ფორუმს, რომელიც ბირთვული გაუვრცელებლობის საკითხებს ეხება და თავარი მიზანი რა იყო ჩვენი, რომ საქართველოს ვაქციოთ მნიშვნელოვანი საერთაშორისო პროცესების შესახებ დისკუსიის ადგილად. ხო, ჩვენ ვამბობთ ხოლმე, აი შვეიცარია არაფრის წევრი არ არის, მაგრამ ყველაფერი იქ ხდება. ხო, შეიძლება რომ საქართველოს აი ეს ქვეყანაც ჩამოყალიბდეს თუნდაც აი ესეთი უფრო ფართო შავი ზღვის რეგიონში. მით უმეტეს რომ ბირთვული უსაფრთხოების საკითხები ეს მართლა ყველას გვერდება. სუსი არ გვინდა და დანარჩენი ვინც გინდა ამ სტუდიაში. ორი ყვართ და ვილაპარაკოთ. კარგად იყვნენ და ამ თემებთან დაკავშირებითაც რა თქმა უნდა ეს ნახევრად ხუმრობით მათაც ველოდები ამ სტუდიაში. სხვა კომენტარს არაფერს არ გავაკეთებ გარდა ერთისა, რომ მადლობა გიორგი კობეშავიძეს, ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახურის საბაჟო დეპარტამენტის უფროსის მოადგილეს. საინტერესო იყო საუბარი მონიკა დორადოსთან, იგი ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს EXPS ოფისის მრჩეველი გახლავთ და პროექტში ჩართული პირი. დიდი მადლობა მას იმ ობიექტური და გულწრფელი შეფასებისთვის, რომელთაც ამაღი ვიყავით მეც და ანაც ამ სტუდიაში. შევენა ლოთქიფანიძე, რომელიც სამოქალაქო საბჭოს წარმომადგენელი და პოლიტოლოგია, მხოლოდ დღეს ღიმშვიდობებად, ამის პირობა პირდაპირ ეთერში მივეცი ფაქტიურად და უკვე სხვადასხვა ბიზნესის წარმომადგენლებთან, ასევე სახელმწიფო უწყებები, ჩვენ ყველანი ერთად ვიზრუნებთ იმაზე, რომ არ გავისუსოთ არასდროს ამ სტუდიაში და ამ თემაზე ბევრი ვისაუბროთ. ეხლა რეკლამაზე გავიდეთ, მეტი რეკლამა ტელევიზორს. საქმიანი დილის ბოლოს ნინო ზამბახიძის რუბრიკა დღეს მეღვინეობასა და აგროტურიზმზე იქნება. საქართველოს ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარეს ვახუშტი მენაბდის მარნის დამფუძნებელს მასპინძლობს, რაც არ უნდა გასაკვირი იყოს ნინო დილამშვიდობის მივესალმები შენს სტუმარს. მოგესალმები, ანა, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. მართლა გასაკვირი არის, რომ არ ვეკითხებით ადამიანების უფლებებზე, არ ვესაუბრებით კონსტიტუციაზე და ამ შემთხვევაში ვსაუბრობთ სოფლის მეურნეობაზე, რაც სიმართლე გითხრათ ძალიან მახარებს, ეს სწორედ იმ ციკლიდან არის ადამიანები ქალაქიდან რეგიონებს რომ უბრუნდებიან და სოფლის მეურნეობას არ ვითარებენ, სწორედ ისეთი კვალიფიკაციის მქონე ადამიანები, როგორც ვახუშტია და ძალიან ამაყი ვარ, როდესაც გავიგე, რომ დაიწყო გურიაში სოფლის მეურნეობას უბრალოდ მიიღო ხელი, უნდა რომ განავითაროს აგროტურიზმი და სწორედ ის ვთქვათ გამოწვევა, რაც რეგიონს აქვს, თავისი ცოდნით, თეორიით, პრაქტიკით შეცვალოს. სწორედ ამ თემაზე სასაუბროთ მოვიწვიეთ დღეს ვახუშტი, ძალიან დიდი მადლობა ჩემთან ეთერში მოსვლისთვის.
პირველი შეკითხვა რაც მინდა დაგისვა რაც მინდა უთხრა მაყურებელს რო არ გამოგჩეს იმიტომ რომ ძალიან მომწონს ეს ისტორია როდესაც გურიაში ჩახვედი და გამოკრული იყო აბრა იყიდება ოჯახი რაც გულისხმობს რომ საკარმიდამო ადგილმამულები რომელსაც ოჯახმა გადაწყვიტა რომ გაყიდოს სრულად ყიდის და გადაწყვიტა ამის შეძენა პირველი აი მინდა კითხო ესეთი რა ემოცია გაგიჩნდა აი როდესაც ჩახვედი ეხლა დადიხარ კი იქამდე ვიცით რომ სოფელი გაგს და დადიხარ მაგრამ აი რა ემოცია გაჩნდა როდესაც გადაწყვიტა რომ ბიზნესი გაგეკეთებინა სოფელში აი ეს პირველი ემოცია უფრო მაინტერესებს რომ მაყურებელი ყოველთვის მაყურებელს ყოველთვის ეს აინტერესებს როცა პირველად ამაზე ჯერ ძალიან რთულია როდის მოხდა ეს პირველად ამის გახსნა იმიტომ რომ ძალიან პირობითია და ბევრი რაღაც მოვლენის და ფაქტორის ერთობლიობა გამიგაღებინებს ადამიანს გადაწყვეტილებას რომ მე არ მგონია ხოლმე რომ რაღაცა ერთი ფუნდამენტური მოვლენა ხდება და იმის მერე იცვლება ყველაფერი თავიდან ეს იყო უბრალოდ ღვინის და საკუთარი რეგიონის სიყვარული ამან ერთობლიობაში მე ნელ-ნელა გააჩინა ინტერესი უკვე გურიაში არსებული ჯიშების და ვაზის და ღვინის ისტორიის შესახებ ინფორმაციის მოგროვება ადამიანების მოძებნა რომელთაც ეს ინფორმაცია აქვთ სხვა წყაროების მოძიება და აღმოვაჩინე რომ პრინციპში გურიას რომელსაც მუდმივად დასცინოდნენ რომ აი რაღაცა ღვინო თქვენ არა გაგვთ და ადეს არა ღვინო და მართალია რომ ადეს ღვინო არ არის და მეტი თუ არაფერი არ არის და ასე შემდეგ. ხო და ნუ ნახე რომ სინამდვილეში ეს არ არის და გურია რომელიც ძალიან ტრადიციული რეგიონია მეღვინეობისთვის, როგორც პრინციპში საქართველოს ძალიან დიდი ნაწილი არის ადგილი, სადაც მაღალი ხარისხის ღვინო შეიძლება დააყენოს და აწარმოოს ადამიანმა და სწორედ აქედან ეს იყო პირველი აზარტი, რამაც გააჩინა იდეა რომ მოდი ანუ კახეთში მრავალფეროვანი არის თქვა სხვადასხვა ჯიშის ყურძენი გურიაშიც იყო. უბრალოდ იმდენი რაოდენობით აღარ არის, იმიტომ რომ ფაქტიურად ეს ენდემური ჯიშები გადაჯიშდა და აღარ გვაქვს. კახეთი არის პირველ ადგილზე ჯიშების რაოდენობით და გურია არის მეორე ადგილზე 60 ჯიშია, ყველა საღვინი არ არის ცხადია, მაგრამ საკმაოდ მაღალი ხარისხის ღვინის დაყენების შეძლებას იძლევა ამ ჯიშების ნაწილი. სამწუხაროდ მათგან ერთი ნახევარი ფაქტობრივად გადაშენებულია, დაკარგულია და არა მასზე დღეს ხელი აღარ მიგვიწდება, მაგრამ რაც არის დარჩენილი, ისიც კი ძალიან მნიშვნელოვანი რესურსი არის. ამიტომ ამას სჭირდება დამატებითი მუშაობა, კიდევ მეტი პოპულარიზაცია, მეტი ადამიანის ჩართვა იმისთვის, რომ ეს ჯიშები განვითარდეს და ამ ძალიან პერსპექტიულ დარგს სოფლის მეურნეობის მიეცეს გასაქანი და შესაძლებლობა და თან იმ ფონზე რომ სოფლის მეურნეობა არ ითვლება, ხო, მაინდა-მაინც ახლა თქვენ ეს ჩემზე ბევრად უკეთ იცით, არ ითვლება ძალიან ესე ვთქვათ საინტერესო დარგად. ნელ-ნელა იცვლება, იმიტომ შენაირი ადამიანები რომ მიდიან ეს ცხადყურს. თავიდან ეს უფრო ჰობი იყო და პრინციპში ჩემთვის ეს დღემდე ჰობია, ვერ მივცემ თავს ახლა უფლებას იმაზე რომ ჩემს ძირითად საქმიანობას განვიხილო, იმიტომ რომ არც სოდნა, არც გამოცდილება ამაში მე არ მაქვს ისეთი რომ ხა ამას შევხედო როგორც ჩემს ძირითად საქმეს, ეს არის პრინციპში ჩემთვის ჰობი ამ ეტაპზე და ძალიან საინტერესო საქმე, სადაც ვცდილობ აი ეს ინტერესი, ეს სიხალისე გავაერთიანო რაღაცა საქმესთანაც. სასიამოვნო სასარგებლოც გავხადო, ასე ვთქვათ. აი სოფელმა როგორ მიიღო ეს? იმიტომ რომ მაგალითად ხშირად საუბრობ ჩემ რესპონდენტებთან მეც პირადი გამოცდილებით, რომ აი როდესაც სოფელში ჩავედით ქალაქიდან, პრინციპში იცი რომ მთელი ქალაქები რეგიონი მიგრაციას განიცდის და დიდ ქალაქში უნდათ გადმოსვლა. პირველი ის იყო რომ აი რა აქვს მიქარული, რატო ჩამოვიდა სოფელში. ჩემ შემთხვევაში ესე იყო და ძალიან ბევრი ადამიანის ისტორია მაქვს მოსმენილი. შენ შემთხვევაში როგორ იყო?
ანუ სოფელმა როგორ მიიღო იგივე ის რომ შენ რომელიც ქალაქიდან ჩახვედი დაბრუნდი რეგიონში გინდა რომ განავითარო იგივე ინფორმაცია გურიაშიც გქონდათ ხო რომ ეს ჯიშები და შესაძლებელია კაი ხარისხის ღვინის დაყენება რატო არ ხდებოდა და აი რა რეაქცია გქონდათ რომ აი მიგიღეს არ მიგიღეს მოდიოდნენ გეკითხებოდნენ თქვათ იგივე რეპლიკაცია არის თუ არა რომ აი დღეს რო რაღაცებს აკეთებ და წარმატებული ხარ მოგწონს ნუ ხო კაი წარმატებაც ისე შემომხედე რომ ამ ეტაპზე კარგი მაგისგან თავ შევიკრებ სანამ საბოლოოდ არ ჩამოვალ მე თვითონ არ ვნახავ მაგრამ აი როგორ არის შენი იგივე სამეზობლო და იგივე ხა სოფელში ხო ყველა ერთმანეთს იცნობს და როგორ არის მათი რეაქცია ხო ნუ ჯერ ერთი რაიმე განსაკუთრებული პრინციპში არ ყოფილა ესეთი ისტორია რაც თქვენ მოყევით ნამდვილად არ ყოფილა ალბათ იმის გამო რომ პრინციპში ეს არის ჩვენი საგვარეულო სოფელი ჩვენი გვარი წარმოშობით იქედან არის ბაბუა ჩემი ჯერ კიდევ იქ ცხოვრობდა გარკვეული პერიოდი შემდეგ გადმოვიდა თვითონ ქალაქ ოზურგეთში ჩემი ნათესავები დღემდე იქ ცხოვრობენ ამიტომ ჩვენ ეხაც გვაქვს სახლი და ასე საკარმი დამონაკვეთიც მაგრამ პრინციპში ალბათ იყო საინტერესო ინტერესის საგანი მათი და ხშირად მე უკვე ხშირად გვისაუბრია სხვადასხვა გამოწვევებზე რომელიც აქვს სოფელს სხვადასხვა საჭიროებებზე და ძალიან ბევრ რამეს ვსწავლობ მათგან იმიტომ რომ ყოველთვის მოდიან და რაღაცა ირჩევას გაძლევენ რომ ესე კი არა ესე ჯობია და მოდი ესე გავაკეთოთ და არის ხოლმე დიდი დისკუსიები რისი რა უკეთესია რა გამოცდილება აქვს ძალიან ბევრ რაღაცას მათ შორის იგივე მეზობლებისგან ვიგებთ თვითონ აი ამ ოჯახის შესახებ როგორც დასაწყისში თქვით ხო აი ბოლოსკენ უნდა წავიდეთ უკვე მე შეიძლება დავამთავროთ რა არის აი რას აკეთებ და რა ინფრასტრუქტურა გაქვს ვენახი გააშენე სასტუმროდ აი ორი სიტყვით რო გითხრა რო ჩამოვალთ რა დაგხვდება ხო მთავარი ის ჩვენ არ გვითქვია პრინციპში სად ხდება ეს ყველაფერი ხო ეს ხდება ოზურგეთის მუნიციპალიტეტში სოფელ შემოქმედში რომელიც არის ძალიან დიდი და ტრადიციული სოფელი საეპისკოპოსო ცენტრი ამავდროულად ამქედან გამომდინარე ასევე ისტორიული გამოცდილებით და მნიშვნელოვანი წარსულით ძალიან ლამაზი სოფელი სადაც რომელიც არის ძალიან საინტერესო ბუნებრივ მდებარეობს ძალიან საინტერესო, როდესაც ვნახულობ მე მასალებს, ყველგან არის მითითებული, რომ სოფელი შემოქმედი ყურძნის, ჯიში, ჩხავერისთვის და მეღვინეობისთვის არის ერთ-ერთი ძალიან კარგი ბუნებრივი ზონა. ამიტომ პირველ რიგში გადავწყვიტეთ, რომ ამ ტერიტორიაზე გაგვეშენებინა ძველი გურული და უკვე ცნობილი ჯიში ჩხავერი. დაახლოებით ეს არის თითონ ვენახის ფართობი 1 ჰექტარი, ხოლო მთელი მარნის ტერიტორია არის დაახლოებით 2 ჰექტარი ნახევარი. ეს არის მარნის კონცეფცია, რომელიც დაახლოებით გავს უფრო მაყურებლისთვის რომ უფრო გასაგები იყოს შატოს კონცეფციას, თუმცა ჩვენ არ ვიყენებთ ამ ტერმინს შატო, ჩვენ ვიყენებთ მარანს და ამ ტერმინში ვდებთ არა მარტო იმ მნიშვნელობას, რომელიც ღვინის დასაყენებელ ადგილს ნიშნავს, არამედ ჩვენთვის მარანი ნიშნავს ღვინის დამზადების ინფრასტრუქტურას, ვენახს და ღვინის ტურიზმით დაინტერესებული ადამიანებისთვის პატარა სასტუმროს ტიპის შენობასაც და ეს ერთობლივი კონცეფცია ღვინის დაყენება, ვენახი და სასტუმროს ინფრასტრუქტურა შევეცადეთ გაგვეერთიანებია და ეხლა ვარ დასკვნით ეტაპზე, ალბათ ძალიან მალე ჩვენ შევძლებთ იმას, რომ ღვინით და სოფლის გარემოთი დაინტერესებულ ადამიანებს შევთავაზოთ ძალიან კარგი მომსახურება, რომელშიც იქნება გაერთიანებული ყველა ეს შესაძლებლობა დასვენება და გასტრონომიული შესაძლებლობები ერთად.
ანა, რაღა დაგვრჩენია, გარდა იმისა, რომ ძალიან მალე ვესტუმროთ ვახუშტის, არა მხოლოდ ექსპერტული მოსაზრება მოვისმინოთ მისგან, არამედ პირიქით დროც გავატაროთ და ვნახოთ რა მიმართულება განავითარა, როგორც ამბობს ჰობიო, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ ეს მისთვის ძალიან მალე სერიოზულ ბიზნესათაც იქცევა. ძალიან საინტერესო ამბები გვეუბნება წინ, დარწმუნებული ვარ, სიმართლე უნდა ვაღიარო, გუშინ ვახუშტი მენებდესთან დაკავშირებით ანონზის მომზადებისას დიდი ხანი ვფიქრობდი, ნამდვილად ამ ვახუშტი მენებდეს ფოტო უნდა ყოფილიყო თუ არა ანონსზე. ამ მომავალში დარწმუნებული ვარ, რომ ბევრს აღარ შეეშლება. მადლობა საინტერესო ინფორმაციისათვის. მადლობა ნინო საინტერესო რუბრიკისათვის. ჩვენ კი წინ ერთი ძალიან მოკლე ჩართვა გველოდება. ბაღებსა და სკოლებში მოსწავლეებს წითელას ვაქცინაციაზე შესაბამის ცნობას თხოვენ. წინააღმდეგ შემთხვევაში კი ბავშვები შესაძლოა სასწავლო დაწესებულებებში არ დაუშვან. ამის მიზეზად წინა წელთან შედარებით წითელას ვირუსის განსაკუთრებული ზრდა სახელდება. თემაზე დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრიდან თათია ჩაფიჩაძე შემოგვიერთდება. თათია, დილა მშვიდობის, რამდენად არსებობს ეპიდემიის საფრთხე და ყველაზე მეტად რომელ ასაკობრივ ჯგუფებშია რისკი და ვირუსის ათფიქსირდება ყველაზე მაღალი და ამ სიახლესთან დაკავშირებითაც რომ გაგვაცნო ინფორმაცია. ანა თავდაპირველად კიდევ ერთხელ ვეთქვი ჩვენს მაყურებელს, რომ ჯანდაცვის მინისტრის პირველი თებერვლის ბრძანებით ბაღებმა და სკოლებმა შესაბამისად წითელას ეპიდემიის თავიდან ასარიდებლად შესაბამისი რეკომენდაციები მიიღეს. ყველა მოსწავლე ვალდებულია სასწავლო დაწესებულებაში აცრის შესაბამისი დოკუმენტაცია წარმოადგინოს. წინააღმდეგ შემთხვევაში კი ის მასწავლებლები და პედაგოგები, რომლებსაც ექნებათ მსგავსი ვირუსების ნიშნები, სასწავლო პროცესი არ დაიშვებიან. გამკაცრებული მოთხოვნის მიზეზი წელს წინა წელთან შედარებით წითელას ვირუსის მატება გახდა, როგორც დაავადებათა კონტროლის ეროვნულ ცენტრში აცხადებენ, ზრდა წინა წელთან შედარებით ფიქსირდება. შემთხვევების 40% კი 5 წლამდე ასაკობრივ ბავშვებში, 50%-ზე მეტი კი 30 წელს ზემოთ მყოფ პირებთან გვხდება. უფრო ცვლად თემაზე საუბარს უკვე დაავადებათა კონტროლის გადამდებთ დაავადებათა დეპარტამენტის უფროსთან ერთად განვაგრძობთ. მოგესალმებით კიდევ ერთხელ ქალბატონი ხათუნა ზახაშვილი იმყოფება ჩვენთან ერთად. რომ გითხრათ უფრო დეტალურად, რამდენად მზარდია მონაცემები და ასევე რომელია ყველაზე ის რეგიონი, სადაც ყველაზე მეტად არის გავრცელებული ვირუსი. საქართველოში წითელა შემთხვევების ზრდა აღინიშნება 2017 წლის ნოემბრიდან და ჯერჯერობით გავრცელებას აქვს ლოკალური ხასიათი, ყველაზე მეტად შემთხვევები კონცენტრირებულია აჭარაში, მაგრამ გამომდინარე იმიდან, რომ წითელა ძალიან ადვილად ვრცელდება და გარდა ამისა არის მისთვის ასე ვთქვათ საყვარელი სეზონი გავრცელების, მოსალოდნელია დაავადების შემთხვევებმა გადაინაცვლოს სხვა რეგიონებში, შესაბამისად ღონისძიებები ტარდება აჭარაში, თუმცა ყველა რეგიონი ამ შემთხვევაში უნდა იყოს მობილიზებული იმისთვის, რომ მაქსიმალურად მოხდეს 40 წლის ჩათვლით მოსახლეობის აცრის სტატუსის გადამოწმება იმათ, ვისაც არა აქვთ აცრების ჩატარება, რათა ამ დანარჩენ რეგიონებში წითელას გავრცელება იყოს მაქსიმალურად შეზღუდული. აჭარა ერთადერთი, სადაც ყველაზე მეტად არის გავრცელებული, კიდევ რომელი რეგიონებია და ასაკობრივ ჭრილში კიდევ რო ჩავშალოთ, ყველაზე მეტად რომელმა ჯგუფებმა უნდა იფრთხილონ და რა არის თავი რეკომენდაცია თქვენი მხრიდან? ჯერჯერობით შემთხვევათა კონცენტრირებული გავრცელებაა, როგორც გითხარით, აჭარაში, დანარჩენ რეგიონებში გვხდება ერთეული შემთხვევის სახით, ან ჯერჯერობით არც კი გავრცელებულა დანარჩენ რეგიონებში, არის ასეთი რეგიონებიც, თუმცა სიფრთხილე მაინც საჭიროა და რა უნდა გავაკეთოთ, დაცვის ერთადერთი საშუალება არის აცრა. წითელასგან სხვა დაცვის საშუალება არ არსებობს. დაცვა იცავს მაღალი ხარისხით, ეფექტურად და არის უსაფრთხო. სახელმწიფო მოამარაგა ყველა ამცრელი დაწესებულება ვაქცინის სათანადო რაოდენობით და იმ შემთხვევაში თუ ყავთ წლის 5 წლამდე ასაკის ბავშვი, აუცილებლად გადაამოწეს მათი სტატუსი და შეუვსეთ ის აცრები, რომელიც მას ესაჭიროება. ეს არის ორჯერადი აცრა წითელა წითურა ყბაყურას ვაქცინის წლის და 5 წლის ასაკში და ასევე ყველა სხვა დანარჩენი მოსახლეობა, რომელიც არის 40 წლის ჩათვლით, უნდა იყოს მობილიზებული, აუცილებლად უნდა გადაამოწმოს თავისი აცრის სტატუსი და თუ არ არის აცრილი წითელას მიმართ, მიიღოს სასწრაფო ვირუსების გავრცელების მაჩვენებელი როგორია, მოკლედ რომ გვიპასუხოთ? ეს ერთი ვაქცინა არის, რომელშია შედის წითელა წითურა ყბაყურა, ჯერჯერობით წითურა და ყბაყურა არ აქტიურობენ, თუმცა ვაქცინის გაკეთებით ჩვენ მივიღებთ დაცვას ამ სამივე ვირუსისგან. დიდი მადლობა. მაყურებელს კიდევ ერთხელ ვეთქვი, რომ ისინი, ვინც ჯერ არ აცრილან, დაუყოვნებლივ მიმართონ შესაბამის დაწესებულებას, რადგანაც უკვე როგორც უკვე მოვისმინეთ, რაოდენობა წინა წელთან შედარებით საკმაოდ გაზრდილია.
ერთ-ერთი ჩაფიჩაძის ინფორმაციისათვის და მადლობა ასევე დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნულ ცენტრს იმისათვის რომ მოგვაწოდა შესაბამისი ინფორმაცია. საქმიანი დილას ამით ვასრულებთ, წინ ქალების ნარატივი გელოდებათ, აუცილებლად უნდა დავადოთ საქმის კურსად ზუსტად 3 საათზე. ტელეპირველზე დათო ჯალახონიასთან და ბექა ბაციკაძესთან ერთად ჩვენ ხვალ ზუსტად 8-ზე შევხვდებით.